გამარჯობით, ვიყოთ მეგობრებო. დღეს ბატონ პეტრე მამბრაძესთან ერთად ვართ, გადაცემაში ფიქრია მოძრაობული მომავალია. Ну, ბევრისთვის ის დასნობი პიროვნება აქვს, ძალიან დიდი გამოცდილებით, საინტერესო ბიოგრაფიით და რაც მთავარია, მსოფლიო პროცესებს იცნობს ერთ-ერთი საუკეთესო ალბათ, როგორც ანალიტიკოსი ამ მიმართულებით და ჩემი თხოვნაც სწორედ ეს იყო. მიუხედავად იმისა, რომ ბატონი პეტრე წლების განმავლობაში იყო დაკავშირებული, ვთქვათ, ჟვანია სააკაშვილის გუნდთან და იყავით მისი გუნდის წევრი, ну, თავიდან ხელობაში მაქვს, როდესაც იწყებოდა ეს ყველაფერი. მე ძალიან დიდ ხანს იმუშავა მან ბატონ ედვარდ ჩევარნაძესთან, კანცელარიის ხელმძღვანელი გახდა პრაქტიკულად პრეზიდენტის შემდგომ, ну, მეორე პირი, ვინც იყო კანცელარიაში, სოფთ აპარატში, სოფთ ბატონი პეტრე იყო. მეც ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. მე პატივს მის ინტელექტს, განათლებას, რომელიც სასარგებლოა დღეს ქვეყნისთვის. ბატონი პეტრე ვინ-ვინდა, ბატონი პეტრეა მის მომსწრე, როგორი დაჭიმული იყო ჩემ და მოქალაქეთა კავშირის ურთიერთობა, მე მგონი ამას თქვენ ადასტურებთ, მაგრამ და ისიც კი რომ აი როდესაც მე ძალიან ძიმი ავარია მომივიდა, სწორედ ჩემი და მოქალაქეთა კავშირის ახალგაზრდული გუნდის დაპირისპირება ხდებოდა იმ დღეს პრეზიდენტთან. ну, гзаши ასეთი რა მომივიდა და ეს თქვათ არ მოხდა, მაგრამ მე ეს გაგზელდა ეს პროცესი, რომ დღეს ამაზე ჩვენ არაფერზე ამლაპარაკობ, რასაც ბატონი პეტრე თქვის საჭიროდ. ეს ალკე საკითხებია, რომელიც ძალიან ბევრი რამ მანიცის და ამ საკითხებზე შეუძლია რომ ვთქვათ, ყველაზე კომპეტენტური და კვალიფიციური სამოაყალიბოს მომხელებაში მაქვს არაჩემთან ურთიერთობაში, არამედ აი საპრეზიდენტო რა ეს კანცელარიასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი რამ. იმიტომ რომ ვიცით რა მოხდება, ნუ პეტრე რაც მე ყველაზე მეტად მაწუხებს და მხოლოდ ამ ნაწილს შევეხები. ეხლა დაიწყეს გადაცემა საქართველოს დაბადება. ჯერ რატო იბადება საქართველოს ჩვენ ინტერვიუებით, არ ვიცი, მაგრამ ესე იგი თქვენ ეხლა ყველაფერი იცით. მე ნახე რამდენიმე გადაცემა აი შევარნაძეს რო ფერქვეშეგებოდნენ და რაღაც მონური ფსიქოლოგიით რო იყვნენ, დღეს გამოდიან და ნუ საუბრობენ და ნუ ესე იგი თურმე ესე იგი ესენი ყოფილა ანუ ყველაფერი და ნუ რაღაც მე ადამიანები რომლებიც მე რო გამოდიოდი თქვენ იცით ჩემი გამოსვლები როგორი იყო ძიმე რთული აი ამ დიდ შეკრებებზე და ნუ შევარნაძე ითქენდა ამას და თქვენ იცით რომ ძალიან ვთქვათ აი იმით დიპლომატიაც იყო ყველაფერი იყო მაგრამ ის ხალხი რომელიც მე მეუბნებოდა რა შვები კაცო როგორ აკრიტიკებ და ბატონი ედუარდი და მსოფლიო პოლიტიკოსი და ჩვენ ვინ ვართ და მაგას გადარჩენასთან მაგეთ ხეს გამოდიან და აი გადაცემაში საუბრობენ რაღაც წარმოუდგენლად ესეც ჩვენი საუბრის ნაწილია იმ თვალსაზრისით ბატონ პეტრე რომ ჩვენ დღეს მართვის სისტემაზე უნდა ვილაპარაკოთ და უბრალოდ ცირა არის რომ ყველას ვეუბნები რომ თუ ესეი დოკუმენტი არ გააჩნია პიროვნებას ის მაინც ხომ უნდა გაჩვენოს რომ აი მე ეს დავბეჭდე მე ამით გამოვედი მე ეს ვთქვი აი ესენი არა ესე იგი შევარნაძე და რო შევედი ლამის ხელი გავარტყი რა ანუ ესე იყო დაახლოებით ახლა რომ გამოდიან და საუბრობენ აი ცუდი ისტორია იწერება უბრალოდ ამას ვამბობ ძალიან ცუდი და ესე იგი ძალიან მე ერთ პარკს ამას შევეხები ბოლოსკენ რომელიც დაკავშირებული ჩვენს თქვენ და ჩვენთვის საყვარელ ადამიანთან რომელიც კელაც მეცნიერებათა აკადემიის წევრიც იყო ის ამბობდა რომ პოლიტიკოსთა ცხოვრების წიგნი უნდა დაიწეროსო ანუ აი სანიშნავსვეტო მოვლენები რა იყო ქვეყნის ცხოვრებაში რა პოზიცია ეჭირა ამ თუ იმ პიროვნებას, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გვაჩვენოს დოკუმენტალურად. არა ისე რომ მე ამას ვამბობდი ქუჩაში და მეზობელთან თუ მეგობართან, არამედ გამოვედი ტელევიზიაში, რადიოში, ну, თქვა დავბეჭდე, დავსტამბე, წინათ გამოვეცი რაღაც და ასე შემდგომ. თუ ჩვენ ასეთი იმით არ წავალთ, ეს დამახინჯდება ჩვენი ისტორია. ეს უბრალოდ იმისთვის, რომ აი ჩემი ტკივილი მეთქვა, თქვენ როგორც თქვა, აი კანცელარიის ძალიან დიდი პიროვნება და ყველაზე პირათიცით რომ როგორ ილტოდნენ, როგორ მიდიოდნენ, როგორ დერწუთით შეხვდროდნენ, ხელი ჩამოერთვათ შევარნაძისთვის და რა გამოდიან დღეს და ლაპარაკობენ უბრალოდ, აი უბრალოდ ფიქრობ იმას, რომ კიდე ესეთი ხალხი რომ მოხდნენ და არა და მოხდნენ კი არა და წაიღეს დღევანდელი ხელისუფლებას და ყველაფერი იმიტო ამ ქვეყანაში საქმე კარგად. ეხლა ბატონ პეტრე, მე მაინც მგონია რომ ჩვენთან ისე სტალინის ის არის მოქმედებაში რომ კადრები წვეტენ ყველაფერს. მე ვთვლი რომ 21 საუკუნეში კადრები აღარ წვეტენ. არა მარტო იმ დოზით როგორც მაშინ წვეტდნენ. ეს ჩარჩა იმ საუკუნეებში ძველში
Aramet Bush-i ძალიან სერიოზული სერიოზულ მეცნიერთა მქონდა საუბარი და მანაც დამიდასტურა, რომ კადრები ძველ პერიოდშიც კი რაღაც სისტემები იყო და ვიხსენებდით გუშინ ჩვენ ბატონ აი დიდ აკადემიკოს გორდესიანთან ერთად ვიხსენებდით, რომ იტალიაში თუ პირველ რიგებში არ იბრძოდი და ორჯერ არ იყავი დანაჭრელი, კონსული ვერ ხდებოდი. ესე იყო ძალიან სერიოზული რამ და ბევრი რაღაც გავიხსენეთ. ეხლა ეს წაიშალა და უბრალოდ ამბობს, ეს იყო სისტემის შემადგენელი ნაწილი იყო, ანუ არ ვთქვა რომ ეს. აი ამიტომ ჩვენთან ძალიან ბევრ იმედს ამღარებენ კადრებზე. ჩემი პოზიცია ბატონო პეტრე არის ასე თავიდანვე რომითაც, რომ ესე იგი დღეს ინტელექტუალურ, ესე იგი ხელოვნურ ინტელექტსაც შეუძლია შექმნას მართვის სისტემა. მართვის სისტემაში ყველაზე სუსტი რგოლი არის ადამიანი. სისტემა იძლევა საშუალებას იმისას, რომ შენ არ დაუშვა ან ვერ დაუშვა შეცდომა. მე და თქვენ თუნდაც მეგობრები რო ვიყოთ, ვერ გავაკეთებთ, სისტემა არ მოგცემს საშუალებას იმისას, რომ რაღაც გაეხლა დღეს გარიგება, გამოდიან და ლაპარაკობენ, აი ახლა ბევრი მეცის გარიგებული რომ იყო წინა პრემიერთან, ახლა ამასთან უნდა დაიწყო რა გარიგება, რის გარიგება. მე ერთმა ძალიან პიროვნებამ, დიდმა პიროვნებამ პეტრე ჩხეიძემ მითხრა, რომ მე ქთამეობა შეიძლება სრულად ამერიკაში რო ვაქვს, ისე უნდაო, მაგრამ ამერიკაში არ იცენ ქთამინისთვის უნდა მიცენო. იმიტომ რომ რეალურად კაც არ შეუძლია თქვა რა იმეს გაკეთება, კაც ვერ დაგინიშნავს, იმას ვერ გადაწყვეტს, ამას ვერ გადაწყვეტს. ხოლო გუშინწინ ვამბობდი, რომ კოლუმბია ჩვენი დაძმობილებული ქალაქია და ეს საქართველოს ხშირად უნდა გავიმეორებ, რომ მე თვითონ რო წავაწყდი ჩემს აზროვნებაში რაღაც სასწაული რა მოხდა ტრანსფორმაცია, რომ ქალაქის მერი მე მთხოვს მე რომ მე რადგან გუბერნატორი და მე ვიყავ, ჯერ ამას ვერ იგებდნენ, მაგრამ აი მე როდესაც რადგან გუბერნატორიც ვიყავი, უნდა მივეღე შტატის გუბერნატორს, აი ამ პიროვნებამ მთხოვა, რომ შეიძლება რომ წამოვიდე თქვენთან ერთად, ვარ ვიცნობო გუბერნატორს და რომ გავეცნობო რა თქვენი საშუალებით, თვანო მე ეს კაცი მუშაობდა 2 წელია და ის 3 წლის გუბერნატორი იყო. ერთმანეთს არ იცნობდნენ. აი სისტემა ამას ნიშნავს, რომ იქ თათფირით კი არ იმართება ქვეყანა, მუშტით კი არ იმართება ქვეყანა, სისტემა მართავს იმას. მე თავიდან ამერიკაში რო ჩავედი, რომ ნახე რატო საუბრობ ამას ამერიკაზე, გახალბებულად არის ამერიკა ჩვენთან გადმოტანილი, იმიტომ რომ ამერიკა ამერიკას ვინც იძახის, აზი არ არიან ამერიკაში, არც ეკონომიკური სისტემა არ არის, არც საფინანსო სისტემა, არც მართვის სისტემა არ არის. მე ძალიან ცნობილ პიროვნებას რა დაგიმოვნოთ, გაბაშვილს და ვენიზლავი ელჩი იყო და მან მითხრა, რომ ამერიკაში პირდაპირი არჩევნებით ხდება, პრეზიდენტს არჩევნებით არ ხდება, მეთქარი რომ არჩევა ეგეთ და აი მახსოვს მაშინ რომ თელი იმისი თქვენ წარმოგიდგენეთ, რომ ხალხი აზი არ არის, რა არის რეალური ამერიკა. რეალური ამერიკა ჩვენს უფრო საინტერესოა, ვიდრე გამოგონილი, რომელიც საქართველოში მოიტანეს. ეხლა ამ დეტალს ატოკვები, რომ აი მაგალითად ერთუთახში რომ იყვნენ ადამიანები, ერთი მეორეს როთხოვდა სიტყვირად, კი არ შეიძლება უნდა მიწეროს ეს დროს დოკუმენტია და ეს ყველაფერი, ანუ ჩვენ ძალიან ბევრი რამ მართალი გითხრათ, ამერიკელებმა იტალიიდან წაიღეს ძალიან ბევრი რამ, რომელიც იტალიელებს ჰქონდათ და იმიტომ ის მაგალითი შემოიყვანეთ ეხლა. ჩვენთან გონია, რომ პიროვნება შეცვლის, პიროვნებას უნდა როგორც ითქვენ რაღაც ჩარჩოებში აქცევდეს და ცუდის გაკეთების საშუალებას არ უნდა აძლევდეს სისტემა. რომ ადამიანი მაინც მიდრეკილია, რაღაცისკენ ვიღაცას მიეხმაროს, ვიღაცას გააკეთოს. არ ვიცი, პირველ რიგში იზიარებ თუ არა იმას, რომ თავარია მართვის სისტემის შექმნა და ამ შემთხვევაში მართვის სისტემა საქართველოში იყო ორი სისტემა, მე რასაც ხედავ ახლა. ერთი იყო კორუმფციული სისტემა, მე რომ გამოვედი პარლამენტში 97 წელში და ვთქვი, რომ თქვენ მოქალაქეთა კავშირმა შექმნით მართვის კორუმფციული სისტემა, თქო და ამესხა თავზე, ნუ მაშინ ძალიან ბევრი ვინმე და ბევრი და ვთქვი, რომ ეს პარლამენტი ქმნის კორუმფციულ სისტემას და პიროვნებებს ნუ ეუბნებით, სისტემა შევცვალოთ, მეთქი სისტემა უნდა იყოს ანტიკორუფციული. ახლა მაშინ ეს მეხის გავარდნაბისავით იყო იქ და ჩვენი ძალიან ესე იგი ბატონი ცნობილი აკადემიკოსი შარაძეც კი წამომიხდა და თუ არ იყვი დარბაზში, ვინ არიან ახლა ისინი კორუმპირებულებიო, გავალ დავტოვებთ და ჩამოთვალე, რამდენიმე იძულებული გავხდი. მაგრამ მე ამ დეტალს ატოკვევი, მე მათ ვეუბნებოდი, რომ პიროვნებებს ნუ ეუბნებით, ერთი და ორი პიროვნება კი არა. და მარტივი მაგალითი მეუბნებით, ჩვენი ერთ დიდი მომღერალი, რომელსაც უდიდეს პატივს ჰქონდა ჟიული შარტავა, ერთხელ არ მოსულა თავის დროზე თათპირზე, ერთხელ არ მოსულა რაღაც შეხვედრაზე. მე ამერიკაში რო ჩავედი, მე და ბატონი ნუგზარუხაძე ერთ ქალაქიდან მეორეში გადავედით და ჩვენი მომღერალი ძალიან საინტერესო პიროვნება, რომ მივედით, ის ეს აქ ყოვლად მოუწესრიგებელი კაცი, რომ მივედით და ნუხაძე სიგარეტი რომ ამიიღო, თავს დაესხა და უთხრა, სიგარეტი არ მოწია, აქედან გამეშვებენო. მე მოყვა ისეთი რამები, რომ მე ნახე აქ
როგორც იტყვიან, აი აბსოლუტურად მოუწესრიგებელი პიროვნება, იქ გახდა მოწესრიგებული. იქედან ჩამოდის წესიერი კაცი და ჩვენ სისტემაში ხდება კორუმპირებული. აქედან მიდის კორუმპირებული და იქ ხდება წესიერი. მე ვამბობ, რომ სისტემა ამის ყველაფერი საქართველოში 30 წელია არასდროს არ ყოფილა მართვის სისტემა მოწესრიგებული. არასდროს არ ყოფილა სისტემა ანტიკორუფციული, არასდროს არ ყოფილა სისტემა ორიენტირებული ვთქვა ძლიერზე. საქართველოში სისტემა ყოველთვის იყო ისეთი, რომელიც აი ან ვთქვა თუ ერთ ადამიანზეა დამოკიდებული, იცით თქვენ რომ უნდოდა თუ არ უნდოდა შევარნაძეს ყველა უყურებდა, რომ აბა შევარნაძე როგორ ხასიათზეა და რას ითხრის შევარნაძე და უყურებდნენ ამას. მე ამას რო ვეწინააღმდეგე მოდი, ვინმას ეგონა რომ შევარნაძეს რაღაც ის მინდოდა, მე არაფერს არ ვეწინა, მე მიმაჩნდა რომ აი და შევარნაძეს რომ მიმართე მაშინ თქვენს ირგვლივ რკალია და თუ ამ რკალას არ გაარღვებთ თქვენი პრეზიდენტობა არარაობად დარჩება და თუ ამ კარს გაარღვებთ და ხალხთან დადგებით თქვენი პრეზიდენტობა რაღაც არ ნახულა და მქონდა ეს შანსი მას თქვენ ჩემზე უკეთ იცით ახლა ამ დეტალებზე არ საუბრობ მაგრამ მე ისევ სისტემის ირგვლივ ვტრიალებ და აი ეხლა ხომ დადგა იმის პერიოდი რომ აღარ შეიძლება პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქაში ვიცხოვროთ. ეხლა რეალურად საჭიროა რომ მეცნიერების ერა მოვიდეს. მე ვერ წარმომიდგენია საქართველოს მომავალი მეცნიერების გარეშე. მე ვერ წარმომიდგენია საქართველოს მომავალი მეცნიერული ანალიზის და მეცნიერული პროგრამების გარეშე. მე ვეღარ წარმომიდგენია საქართველოს პარლამენტი რომ ყველა პროგრამას წერდეს ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში, კანონებს წერენ, ესე იგი ინსტიტუტები მოდის მერე პარლამენტში იხილება, კი ბატონო. ნორმალურ ქვეყანაში მინისტრი არ შეიძლება ამბობდეს რომ მე სარეფორმო პროგრამას წერ. სარეფორმო პროგრამას წერს პარლამენტი, ინსტიტუტი მოვიდა პარლამენტში, მიიღო პარლამენტმა და უკვე ქირაობს პარლამენტი ამის შემსრულებელ მინისტრ, პრემიერ-მინისტრ რაღაცა. ჩვენთან რამდენი განათლების მინისტრი მოვიდა, გაიძახეს რომ მე ვიწყებ რეფორმა. რა რეფორმა? თქვენ ხარ დაქირავებული რომ რაც არის მიღებული კანონი ის შეასრულოთ რეალურად. არ ვიცი ხოლმე თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორე, მე მართლაც ძალიან ბევრი ვიფიქრე, რომ ვინც შეიძლება და ამ საკითხებზე მესაუბრო, მაგრამ თქვენ ხართ პიროვნება, რომელიც ჯერ ერთი რამდენიმე ენას ფლობთ, კითხულობთ პირველ წყაროებს, მერე მეორე ძალიან დიდი ურთიერთობები შემოგვჩათ იმ ხალხთან, ვინც თქვა შევარნაძესთან დადიოდა, ამ კიდე ისინი, ვისაც თქვენ თვითონ იცნობთ, არ წყვეთ ამ კავშირებს, იცით სოფლიო მასშტაბით რა არის და მე არ მინდა რომ შევწდე, მე თქვენ იმიტომ მოკლევი ბევრი ნამ რომ გარკვეულწილად ესე იგი აი გარკვეულწილად ჩემი ხედვა კონტური გითხარით ჩემი ხედვის, მე ვამბობ იმას რომ ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნება შეჭამა არასწორმა სისტემამ. არასწორი სისტემა მსხვერპლად აქცევს ძლიერს, არ მაგრამ სწორი სისტემა არ დაუშვებს შიგნით სუსტს და ძლიერს გააკეთებინებს ისეთ საქმეს, უსუსტები გვეყოლება ნაკლები ქვეყანაში. მე როცა ვაანალიზებ თქვა დავით აღმაშენებლის ეპოქას, რა როგორ ჭყონდიდელი მოიყვანა კაცო, მთავარი სასულიერო პირი პრემიერ-მინისტრად მოიყვანა, რა ეს არის სისტემა სწორედ. აი როდო ჭყონდიდელს ეკითხებოდა მთავარ ამეს რა ვქნა დიდო მეუფეო, როგორ დაუბრუნო ქვეყანას დიდება და ღირსება დაუბრუნე ხალხსო, თავაზობს არა, ესე იგი როგორც სასულიერო პირი და უკვე მერე პრემიერ-მინისტრი გახდა. ანუ ჩვენს მეფეებს, დავით აღმაშენებელს, თამარ მეფეს დარბაზი შექმნა, ხო? და დარბაზმა ლამის გააწამა მერე მეფე არა, ანუ აღარ მიცა ყველაფრის კეთების საშუალება. დავით აღმაშენებელს საოცარი ის ჰქონდა ირგვლივ გარემო და ასე ადვილად ვერ წყვეტდა, ჩვენ რო გონია რომ მეფე ყველაფერი იყო, ვერ წყვეტდა ვერაფერს. მე აი თქვენ რაღაც სტატია მითხარით გუში და რო წავიკითხე იქ ზუსტად აქვს მინიშნებული იმას რომ ეს არის თქვა ფეოდალური პლურალიზმის ქვეყანაში არის ცხოვრობსო საქართველო, იქ მაგალითი აქვს მოყვანილი რომ სააკაშვილის რომ ქონდა უფლებებიო, ეს ყველაზე დიდი უფლებების პრეზიდენტი იციან დეგოლი იყო, ხო არა? და დეგოლსაც კი ვერ ახლოს ვერ მივიდოდა იმასთან. ამიტომ ჩვენთან რა ვქენით, იცი კერპებად ვაქციეთ ეს და მე ვამბობ რომ არ არის ქვეყნის გადარჩენა არც მილიარდერში, არ არის ქვეყნის გადარჩენა არც ეგრეთ წოდებულ ბელაჩში და მის უფრო ქუჩის ბელაჩში. ქვეყნის გადარჩება არის განაჩენა არის როგორც დიდი ფილოსოფოსები ამოდენ განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში. ვცდები რამეებში, მიდი თაბა თქვენ რაცაც საერთოდ საჭიროდ ბევრი ისა. რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ამეში აბსოლუტურად გეთანხმებით. აი სისტემის ძალა, როცა ის არსებობს და როცა ის რატომღაც მკრადია. აი აქ არის ძალიან დიდი კითხვა და პრობლემა. როგორ იქნება ზოგიერთ ქვეყანაში ასეთი სისტემები?
რატომ არის მე მდგრადი? რატომ არის ვარი ქვეყნები, სადაც არანაკლებად ნიჭიერი და უნარიანი ადამიანები არიან ბევრნი, ბევრს უნდა რაღაცის ასთი შექმნა და ვერ იქნება. მე დავიწყებ იმით, რომ გავიხსენებ რამდენჯერ აქ ჩემთვის ერთი ერთზე, მაგრამ რა თქმა უნდა არა მარტო ერთი ერთზე, შევარდნაძეს ნათქვამი. ვისა? ედუარდ შევარდნაძეს. და სანამ ამას ვიტყოდე, მე ვიტყვი, რომ მე ყოველთვის ვილაპარაკებ ედუარდ შევარდნაძეზე ისეზე, როგორიც იყო 2001 წლის შემოდგომამდე. აი რომ ნიშანსაც ავიღოთ, რუსთაველში რო შევარდნაძე შროებდა და მე კრიზისი და ასე შემდეგ. ბატონი ედუარდი, მე ეს მითქვამს და შემიძლია თქვა, სწრაფად შორდებოდა რეალობას. და მხოლოდ ვიწრო წრეში ისოდნენ ეს ამბავი, როგორ სწრაფად შორდებოდა რეალობას, თან ეს იყო, ასე ვთქვათ, სარდისის სწრაფით. და როგორ დასრულდა ეს ყველაფერი. კარგად თქვი და სწორად თქვი, რომ ეთანხმები. მე არავითარ შემთხვევაში ეს არ არის ეთიკური ჩემი მხრიდან ვილაპარაკო, ასე ვთქვათ, იმაზე, როგორ იყო ეს ყველაფერი, აი ამ შეფასებას დავჯერდები. სწრაფად შორდებოდა რეალობას და ხდებოდა, რაც ხდებოდა და რა თქმა უნდა, ბევრი ამას იყენებდა სათავისოდ. და ეს რა თქმა უნდა არ, ასე ვთქვათ, ათავისუფლებს მოქმედ პრეზიდენტს. აი იმ დღემდე სანამ გადადგა, არ ათავისუფლებს პასუხისმგებლობისაგან. მაგრამ ნუ ეს ასე იყო, ადამიანი უკვე შორდებოდა რეალობას მანამდე. აი მანამდე სანამ კაი ფორმაში იყო, მუშაობდა დღედაღამ თქვენ ამის მოწმე ხარ, საოცარი შრომისუნარიანი ადამიანი და თავდადებული, თავგანწირული. არ დაახამხნევდა ეს ადამიანი, რომ სამშობლოსთვის, საქართველოსთვის თავი დაედო, არაერთხელ დაამტკიცე ეს ამბავი. ნუ გადარჩა ერთხელ მეორედ, მაგრამ ეს დაამტკიცე. აი ეს ადამიანი ამბობდა, ხო ხედავ პეტრე, საქართველოში სახელმწიფოს აღშენებლობის სტელობა გავს ქვიშაზე სახლის აგებას. ააგებ პირველ სართულს, თითქოს გას. შეუდგები მეორეს, გამოგივა და გიხარია. აი თქვათ, მესამეს რო აშენებ, უცებ რო დაიძრებო ეს ყველაფერი და ჩავა ქვიშაში და კვარის კი არ დარჩება და მერე თავით უნდა აშენო. აქვე დაზენდა და ეს ასმოდა კარგად, რომ არ არის საშუალო ფენა საქართველოში, არ არის საშუალო კლასი შესაბამისად, არ არის სამოქალაქო საზოგადოება. და მე ყველასე ლექციებს ვკითხულობ და ყოველთვის ახალგაზრდებს ვეუბნები. ყველას გვაქვს დღეს ტომები ილია ჭავჭავაძის შინ, დაგუგლე და ყველა ფერი არის გუგლში და სული ხილები არა ტელეფონებში და შეიძლება ჭავჭავაძეს ნახონ, ეს ალბათ ჯობია, ვიდრე რა თქმა უნდა რაღაცა სხვა. და აი თქვა, წაიკითხეთ, აი ძირის წინ წაიკითხეთ ბედნიერი ერი. უმწყინვალესი ეს არის. როგორი დიაგნოზი ადამიანის, რომელიც პატრიოტი იყო და საშუალო მასშტაბმა ნამდვილმა ერიდან ცხოვრებაშივე უწოდა მას ერის მამა, პატერ პატრიე ილიას, ხომ? ვიცით როგორ მოკლეს, ვიცით როგორ დევნიდნენ, მაგრამ ბევრმა არის ის როჯერ იყარა კენჭი თბილისის საკრებულოში. რა თქმა უნდა, ორივე ჯერ ჩავარდა. ჩვენ ვიცით უფრო მძიმე ჩავარდნა, ვიდრე თქვა აკაკიცელეთელი რომ არ აირჩიეს ქუთაისში. აკაკიცელეთელი არისო, თუმცა ძალიან დიდი სახელმწიფო ის ქონდა იმას ხელმძღვანელი მარგანეცი და ისინი მან გააკეთა და რაღაცა ესერი, მაგრამ ის გაუცებული იყო რომ არც იქ აკაკიცელეთელი არ აირჩიეს, აქ ილია ჯავჯავაძე ორი ჯერ არ აირჩიეს. თან მნიშვნელოვანი რა არის? მეღვინე ხუსკივაძე, რომელსაც დაარიგა უფასოდ ღვინო, ის აირჩიეს. არა და ცოტა ხნით ადრე აკაკის მოგზაურობა ტრიუმფი იყო სრული საქართველოში და მე ცოტა ხანში რო გარდაიცვალა, იმერლები დაკვნენ, ჩახერგეს გზები და მის ხედარს არ დამნენ. აკაკიმ დაწერა სამწუხაროდ ჩვენ სამრჩეველს აკლია გონიერებაც და პატიოსნებაც სამომრჩეველს. ეხლა საზოგადოების სტრუქტურა, მოსახლეობის სტრუქტურა რომ განაპირობებს იმას, როგორი ლიდერი მოვა და ამის შემდეგ განაპირობებს ის ლიდერი როგორ მოიქცევა. აი ეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი. მოვიდა ლიდერი. აი ეს რაღაცნაირად მოვიდა ლიდერი, მაგრამ შემდეგ როგორ მოიქცევა? თქვენი ნებართვით მოყვები ძალიან მნიშვნელოვანი რამე. კი ბატონო, მე პუტინის მიმართ არავის არ ქონია საღათმოძრონ ადამიანს ჯოტისოდენა, ასე თქვათ, ილუზია მისი მოსვლის დღიდან თქვათ. მაგრამ ჩვენ გვახსოვს და ეს, ასე ვთქვათ, გაშღერებულია. როცა შნოდერი, მაშინდელი კანცლერი და ძალიან კარგი კანცლერი, მე რომ დათანხმდა და
ნავთობ, ასე ვთქვათ, გასაბარ სადგურზე დააყენა პუტინ მოდოხდა და მილიონებს წელიწადში. მაშინ კანცლერი იყო, ჩამოვიდა და წაიყვანა პუტინმა ზაგორსში თუ სადღაც სამონასტრო კომპლექსებია, თო სერგიოსმა და საჩვენა, გაიგო მოსახლეობა. სხვა საკრალურია რუსეთში პირველი პირი, ჩამოსულია, ნუ იგივე მეფე, რაც გინდა და არქვი მაინც მეფე. მოვარდა ხალხი, ქალები და კაცები. ერთი სწრაფით რომ ემთხვიან ხელზე და თუ ვერ მიწდებიან, ვიჯაკის პარტაზე მაინც ეან ბორონ. დაცვა მუშაობს, სპეცდანიშნულების რაზმი მუშაობს, უტყამენ ამ გზელ ჯოხებს თავებში, ქალებს, კაცებს. მაინც იხრებიან, ამ დაპასრულებენ მაინც კოცნიან. აი ეს ათფერწავა ეს ადამიანი. და მიუბრუნდა პუტინი თავისიანებს და თქვა, თქვენ ახლა მაინც ხო ხედავთ, ამათ არც დემოკრატია არ უნდათ, არც თავისუფლება არ უნდათ, ამათ მეფე სჭირდებათ და მეტი არაფერი. აი პირდაპირ ვთქვათ, პუტინს რო სცოდნოდა რომ ვაი თუ ყირიმის ანექსია მოახდინე, ძალიან კი მინდა, მაგრამ გადამიდგება ჩემი ხალხი, ჩემი ელიტა, ჩემი საზოგადოება, იქვე დამთავრდება ჩემი კარიერა პოლიტიკური. მომთხოვენ პასუხს წინა რაც ჩადენილი ყველაფერზე. ხო, кошмару სიზმარში არ გადადგამდი იმ ნაბიჯს, მაგრამ მან ზუსტად იცოდა და გააბარტყა, რომ ამას თუ ვიზამ, 100%-ამდე ავა ჩემი რეიტინგი. საქართველოსთან ომის შემდეგ პუტინის რეიტინგი ავიდა 93-15%-ზე, მათ შორის იმ ინტელიგენციის წრეებში, მაშინ, მოგეთხოვებაში, რომელიც ანტიპუტინისტური იყო, მაშინ შეიძლებოდა. იქაც კი 93%. გესმით? რას ვამბობ მე? მე ვამბობ, რომ აი სტრუქტურა საზოგადოებისა, ყოფიერება, რომელიც მართავს და ყოველდღიური ღორული წესით ეს სოციალიზმი დაამარტა, განსაზღვრავს ცნობიერებას და ეს ყველაფერი ხდება ბავშვის 6 წლის ასაკამდე. მერე სკოლაში შედის, მერე ინსტიტუტია, მაგრამ იშვიათად რომ შეიცვალოს ის ფუნდამენტი ძირითადი, რაც ბავშვის ამას ზომავენ, მდგრადი ნეირო წრედები, რომელიც იქნება აპილოთვეებში, პირველი წლის გამალობაში ცხოვრებისა, გასხვრთით პირველ დამთავრებული ამბავია. დამთავრებული ამბავია და ახლა ჩვენ ვხედავთ, თქვათ, რასაც ვხედავთ. ვინ იცის დღეს ისტორიკოსების გარდა? მეც არ ვიცოდი, სანამ არ მომკიდო 94 წლიდან ხელი და ეს ისტორიული სოციოლოგი, რომ თან მუშაობდი, შევარდაძეს გვერდით, თან ამას ყველაფერს ვხედავდი, მონაწილეობდი, მავალებდა ბევრ ამას, თან მაინტერესა და რატო? როგორ? და პეტრე პირველმა თავისი ენერგიის და დროის უდიდესი ნაწილი დახარჯა იმაზე, რომ რუსეთში როგორმე ეს სისტემა შეექმნა, რაც ჰოლანდიაში ნახა. აბა არჩევნები, აბა ყველა წოდების ადამიანი, ყველაზე ღატაკი ლეხკაცი, ყველაზე ღატაკი ქალაქერი, მაგრამ თქვათ ამქრები უსათოდ. იქ თქვათ შენ ბატონ აზნაურობა და ეკლესიის წამოდენები, ყველანი ერთად უნდა იყვნენ საკრებულოებში, ადგილობრივში. ჰოლანდიაში ეს ნახა და ნუ ესე იგი მოეწონა იქამდე, რომ აი ეს სისტემა გადაარჩენს რუსეთს. და ამას ზალი-ზალით აკეთებდა. ის ხატაკი რუსი არ არის. ანუ თქვენ ისეთი კარგ რამეს მიადგეთ, ეხლა ვთქვათ, აი ამერიკაზე რო ლაპარაკობენ, ბატონო პეტრე, მე ვთქვათ, ამერიკაში რო ჩავედი, ბევრი რამ, ნუ აი აბსოლუტურად, ეხლა 93 წელში მე ვიყავი პირველი კალაკის მერებიდან, აი თქვენ იცით, რომ მე წავედი გარკვეული პერიოდი და მაშინ ვინც იყო ბატონი კენტი, ძალიან საინტერესო სხვა შორის ამერიკის ელჩი და რაღაც სასწავლად განწყობილი და რო ჩავედი, ყველაზე მეტად რაც მომეწონა, რომ ეს საბანკო სისტემა და მე რო ვთქარი, რომ ასეთ საბანკო სისტემა საქართველოში, კარგ საბანკო სისტემას თავი დავანებოთ. აი ქვეყნის ჩვენი უბედურება რაც არის დღეს, მე მიყვირს ეს პოლიტიკოსები რატო არ გამოდიან და რატო არ ამბობენ იმას, რომ შერიფს ირჩევენ, მოსამართლეს ირჩევენ, აუდიტს ირჩევენ, კონტროლის პალატას უბეძახით ჩვენ, განათლების საბჭოს ირჩევენ. ანუ პრაქტიკულად და მე რო ჩამოვედი იქედან, მე დავიწყე პირველი პოლიციისა, ეს ვთქვათ, მუნიციპალური პოლიციები რო შევქმნა, დაპირისპირებული ვიყავი ხო თქვენიცით თარგამაძესთან და ამის გამო, ნუ ეხლა ჯერეთის სამარცხვინო არის, რომ ქალაქის მერი რო ვარ მე, ეხლა მინის ჩემზე მეტად არ უნდა იმ ქალაქში რო წესრიგი იყოს, არა? ეს არის ელემენტარული რამ და არ უნდა გააკეთო ისეთი რამ, რომ აი მინისტრი დამასვა თავზე იმ საკითხში, რომელშიც მე უნდა ვიყო პირველი, არა? და მე ეს ვთქარი მაშინ შევარდნაძე, როგორ შეიძლება მეთქი, რომ მინის
ეს კი არ ჭირდება მეთქი წესრიგი აქვს მას მას ჭირდება იმის რომ აკონტროლოს ყველა აკონტროლოს როგორც უნდა ჩვენ შევქმნით მუნიციპალური პოლიციები და მე ვიყავი ბედნიერი რომ მუნიციპალური პოლიციის უფროს თვითონ ირჩევდნენ მუნიციპალიტეტები ეს ახალი სისტემა რო გავაკეთეთ სხვა შორის დისერტაციები აქვს დაცული ამ მუნიციპალური პოლიციის საკითხებზე უნგრეთში ჩვენ ქუთაისში რაც იყო იმაზე აქ საქართველოს ვინმე აქცია ყურადღება და იმიტომ რომ სახის წარმომადგენელი ქუჩის წარმომადგენელი რაღაცა სასაუბროდ კომია ჩამოყალიბებული და პოლიციის უფროს ბაზრის დირექტორს ყველას ისინ ნიშნავდნენ მე ვიყავი ბედნიერი რომ როცა შევკრიბე მუნიციპალიტეტი და უთხარი რომ შვაღამეზე ვიარე ქალაქში ვერ ვნახე თქვენს ტერიტორიაზე პოლიციის უფროსი და მოხსენით მეთქი ეს კაცი არ განთავისუფლეს ვიღაცას გქონია რომ ამით სუსტი ხარ მე ვეუბნები რომ ეს იყო ჩემი სიძლიერე რომ მე ქალაქ ეს მერს მინდა, მაგრამ იმ ხალხმა გადაწყვიტა რომ არ გაანთავისუფლონ, იმიტომ რომ ესე იგი პოლიციის უფროს ერთხელ კიდე მიახვედრონ რომ თქვენი უფროსი მერი კი არ არის, მე ვარ, ჩვენ ვართ ხალხი. ვიდრე ეს განწყობა არ შეიცვლება და არ შეიცვლება ბატონო პეტრე, ჩვენთან როგორ არის ვერტიკალზია, აი უყურებენ ზემოთ, როგორია განწყობა იმისი და მოდის იქედან. და ჩვენ ვამბობთ რომ იქეთ კი არა, უნდა უყურო როგორია განწყობა ხალხის და აიქედან უნდა წამოვიდეს, ეს არის შესაძლებელი. ვექტორია შესაძლებელი საიდან იცვლება ამაზე ელაპარაკი. აი არის კლასიკური ძეგლი გამოჩენილი მეცნიერისა ჰენრი ჰეილის, ეს არის პატრონ კლიენტელისტური სისტემები პოსტსაბჭო სივრცეში. როგორ იქნება ეს? საქართველოსაც ბევრი წერია. და აი მოდით ასე ერთი კუთხით შევხედოთ. 193 ქვეყანაა გაეროს წევრი. რამდენიმე რომელიც არ არის წევრი. კლასიკებია, მაგრამ 193-დან ნამდვილი გაზომბებით სოციოლოგიური კვლევის შედეგად დადგენილია, რომ დაახლოებით 30 ქვეყანა ისეთი მსოფლიოში, სადაც მეტნაკლებად არსებობს კანონის უზენაესობა. შესაბამისი 30. თქმით, ამ 30-ში არ შედის ევროგაერთიანების რამდენიმე ქვეყანა. და როდესაც იგივე ორგანიზაციების ზომავენ, რომ თურმე საქართველოში რიგი პარამეტრებით უკეთესი ვითარება ვიდრე ევროგაერთიანების და ნატოს წევრი ქვეყნების ბარე 12 ქვეყანაში ზოგიერთ პარამეტრით. როდესაც თქვა საქართველოს სოფლიოში 17 ადგილზეა თქვა რაღაც ეფექტიანობით და ესე იგი ბარემ 15 ქვეყანას უსწრებს ევროგაერთიანებისას და ის 27-ის ნახვარზე მეც. რა ხდება? რა ხდება? თქვენ შეერთებული შტატები ახსენეთ და შემიძლია ბევრი რა თქმა უნდა მეც ვისაუბრო ამაზე. მაგრამ ნახეთ, არ შეულიქნა პრეზიდენტად ბუში უცხოსი. ყველაფერი დაცული იყო არჩევნებში, მოგესალმებით რამდენჯერ გადათვალეს და ასე შემდეგ ყველაფერი და არ შეულიქნა. ამერიკაში ცხოვრობენ და მოღვაწეობენ მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები ყველა დარგში, მათ შორის ნობლის პრემიის ლაურეატები რო აიღოთ, ამის 80% მთელი მსოფლიოს. ეს პოლიტოლოგები, ანალიტიკოსები, ნებისმიერი რეგიონის ძალიან ხმამცოდნენ, იქნება ეს ახლო აღმოსავლეთი თუ შორეული აღმოსავლეთი თუ რას გინდა ასე შემდეგ. აი ჩაიდო კაცმა თავში და გამოაცხადა მე ვარ პრეზიდენტი ომი, პირდაპირ ასე ინგლისურად I am war president, რაც დასარდები თუმე ფიქრობ ომზე და ასე შემდეგ და აი ერაკში მისი ოპერაცია. გამოჩენილმა მეცნიერებმა ერთხმა დაწერეს და ვისაც მიესულებოდა ხო მივიდნენ და უთხრეს ეს ცნობილია რომ ეუბნებოდნენ რომ დაინგრება ახლო აღმოსავლეთის უსაფრთხოების არქიტექტურა ეს მოედება მთელ რეგიონს და ეს მთელ სოფლიოს აისახება ეს ხდება კატასტროფა მათ შორის ამერიკისთვის ამის გაკეთება არ შეიძლება უილიამ ოდომი გადაყო ამას ინფარქტით სამასკლავიანი დაზვერის ოფიციალური პროცესში დავიდება კი და არა არა ეს გასაკეთებელი და გაკეთდა ვერემდა შეაჩერა შემდეგ ავღანეთი 2 ტრილიონი დოლარის დახარჯვა მეტის ჯამში ხო აი ესეთი ოპერაციების ჩატარება მხოლოდ იმისათვის რომ ყველაფერი დამსარებულიყო შეერთებული შტატებისთვის პირველ რიგში თქვა სრული კრახით როგორ გადიოდნენ ჩვენ ნახეთ დაცემა დაიწყო შეერთებული შტატების არა მარტო შტატებმა განვიხილოთ ახლა თქვათ ახლა რომ პოლარიზაციი საქართველოში იმაში შტატებში საქართველოში არ ყოფილა მაშინაც კი როდესაც აი ზვიად გამსახურდია დროს გასო სამოქალაქო ომამდე მივიდა საქმე და ამჟამად იქ გაყოფილია საზოგადოება ისე რაც არასოდეს არ ყოფილა სამოქალაქო ომის შემდეგ დღეს რატომ ღრმა სოციალურ ეკონომიკურ პროცესებია
აღზევება პოპულიზმის ევროპაში. თაღლითი ჟურნალისტი, ნიჭიერი კაცი, მაგრამ თაღლითი ჟურნალისტი, თაღლითობაზე ხილებული და სკანდალები. ბორის ჯონსონი. მოდის პრემიერად. რეებს აკეთებს. ბოლო-ბოლო სისტემამ შეძლო თავისმა პარტიამ მოაშორეს. ანუ სისტემამ იმუშავა თორეს ვერსიაზე. კი, კი მეც იმუშავა. პირდაპირ თქვა, მაკრონი რა პარტიების მეშვეობით მოვიდა? მაკრონს მისცეს ხმა როგორც პიროვნებას. პერსონიფიცირება, პერსონალიზაცია პოლიტიკის ევროპაში მიმდინარეობს ძალიან სწრაფად. დღეს ორბანს შექმნილი აქვს ის სისტემა, სწორედ ვიქტორ ორბანს თავის თანამებრძოლებთან ერთად, და სხვაში ძალიან კარგი რომ საქართველოს ასეთ კარგ ურთიერთობას ინარჩუნებს თუ ორბანის უნგრეთთან, თუ ჩინეთთან, თუ სხვა, ეს გვევალება რომ გადავრჩეთ იმ ადგილას რომ ვართ, სადაც ვართ იმ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, მაგრამ ნებისმიერი სპეციალისტი და ევროგაერთიანებაში წვრთნელი სპეციალისტები მუშაობენ, გეტყვით რომ ვიქტორ ორბან საღამოს უთხრა ხალხ ჩაატარო არჩევნები, პრობლემა არ არის, ჩატარდება არჩევნები და დაიდება ის ციფრი, რაც საჭირო არის მისთვის. და უნგრეთში ხმა საქმის სამღები არ არის, მართლა ძალიან დიდი მხარდაჭერა ორბანს, სხვასო თავი დავანებოთ და ვიცით რატომ. ამიტომ პროცესები რთულია, მაგრამ საქართველოს დავაბრუნდეთ აი შევარდნაძის სიტყვები, რომელსაც ერთს ვერანგერ დაუკარგავს, რა როგორც საოცარ უშიშარი იყო ვითარ სოხორს, ნამდვილად მოწმევა რამისე, იმ ამქანაში ვიყავი რო საფეთი და სხვა ბევრი რამ მინახავს, ხო? ვერანგერ დაუკარგავს, რომ საქართველოს აი თავისი კონკავშირის წლებიდან იცნობდა როგორც აი ხუთის, ვერ დაასახელებდით სოფელს, რაიონს თუ სხვას, რო არ ყოფილიყო ჩასული, რო იქ ხალხი აღსოდა ბევრი გასულ განსაცვიფრებელი მეხსიერების პატრონი, აბა ბუნებრივი რესურსები, აბა ეს ნავთობსადენები და გასადერი მაგიდა ზედო 1972 წელს ახალ მოსულ ცეკოს დივანს. ამას იხსენებდნენ, მათ შორის გურამ შარაძე იხსენებდა ვახტანგ ჩაუდიშვილი, რომ მაშინ ესე იგი აი მაშინ ეგებ თქვათ ეს ბაქოდან წამოვიღოთ კომუნისტების დროს. ბევრი რამე სხვა და აი ეს სიტყვები ქვიშაზე აგებული სახლი. საკმაოდ სახლი კარგი გამოვიდა ბევრი პარამეტრით შედარებით იმასთან, რაც სოფლიოში ხდება. ნამდვილად, ნამდვილად, იმიტომ რომ პოსტსაბჭო სივრცეში ბალტიის ქვეყნები, რა თქმა უნდა, დღეს არიან ნატოს წევრების და ევროგაერთიანების წევრების, აბა ნახეთ ცენტრალური აზია. ნახეთ ჩვენ სამეზობლოში პოლიტკორექტულად არც ერთ ქვეყანას არ დავასახელებ, მაგრამ ჩვენ ვიცით რა არის და როგორ არის და ჩვენ ვიცით უკრაინაში რა ხდებოდა. თაობიდან თაობაზე იანუკოვიჩი რო გააგდეს, იმ ბაჯავლო ოქროს უნიტაზიდან ააგდეს, ჩაიგდეს ხელში არანაკლებმა ბობოლებმა. ხო, სამწუხაროდ ქვეყნისთვის რო გამოეყენებინათ სიტუაცია, კარგი იყო, მაგრამ ახლა თქვენ რა ბრძანეთ ბატონო პეტრე, ერთი კარგი გამონათქვამი არსებობს, რომ დემოკრატია თუ 100 სართულიანი სახლია, პირობითად ვამბობთ 80-120 სახლია, არჩევნები არის 100 სართული. საქართველოში გონიათ რომ არჩევნებია მთავარი. ესე იგი, სისტემა პრაქტიკულად ხელს უწყობს იმას, რომ დემოკრატიული არჩევნები არ ჩატარდეს. როდესაც არ არის დეცენტრალიზებული ფინანსები, ეკონომიკა არ არის, როდესაც ამხელა უფლებები აქვს ცალკეულ პიროვნებებს და ბევრი სხვა რა, სოფლის გამგებელს არ ვირჩევთ და პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ხალხმა, არ ვენდობთ სოფლის გამგებლის არჩევას. უამრავი რამე, ამიტომ სისტემა, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, ბატონო პეტრე, სწორედ იმას გულისხმობს, რომ დემოკრატია 100 სართულიანი სახლი აშენდეს, ისე კი არა ქვიშაზე, როგორც თქვენ ზანებდით, არამედ ყარსაფუძველზე. თუ ეს არ დავიწყეთ, თუ ეს არ გავაკეთეთ, თქვენ ჰოლანდია რო ახსენეთ, ჰოლანდია დღეს არის ქვეყანა, ერთი პატარა ქვეყანა, რომელსაც არც მიწა, არც წყალი, არც ხარი, არც ციფრო აბსოლუტურად არ აქვს, რომელიც გამორჩეულია ვთქვათ სიკეთით და პირიქით უარესობისკენა. საქართველო ოთხივე პარამეტრის მიხედვით უნიკალურია და ის პატარა ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომ მეორეა სოფლის პროდუქტების რეალიზაციის თვალსაზრისით და ბარომეტრით. ვითარება როგორი პარტია მოვიდა მემარჯვენე ექსტრემისტი, როგორ განიცდიან ამას, მაგრამ მოვიდა. მოვიდა, მაგრამ მოვიდა. თუ არ მოეწონება ჩეძვი, იმათაც იცინ ახლა, იქ დარეგულირება, სისტემა არეგულირებს, სისტემა არ აძლევს ბევრი რამის გაკეთების უფლებას. გარკვეული დროის განმავლობაში. კი, გეთახმები. და მე ჩვენ ვიცით, რომ ფაშიზმი გამოიმარჯვა არა მარტო იტალიაში ჯერ და მერე გერმანიაში, არამედ მოედო მთელ მთელ ევროპას და გერმანიას. ამას წინათ, სამი წლის წინათ. აი, სწორედ არჩევნებით მოვიდა ეს ხალხი, იმიტომ რომ არჩევნები გონიათ დემოკრატია, დემოკრატია
დემოკრატია არის სხვა რაღაცა, აი რომელზეც თქვა ჩვენ აი თავის ყველაზე მთავარი რაც თქვენ წაღან ძანეთ საშუალო ფენა თუ არ არის ქვეყანაში, თქვენ იცით რომ ძალიან ბევრ საბერძნეთში, იტალიაში, ნემაში თუ არ ქონდა რაიმეს მქონე არ იყო პიროვნება არჩევნებში მონაწილეობის უფლებას არაზლებდნენ. რა თქმა უნდა, ქონებრივი ცენზი იყო. გავიხსენო ჯერ კიდევ ბრიტანეთში გასულ საუკუნეში არჩევნებში ხებულობდა მოსახლეობის 2-3% სწორედ ცენზის გამო. მერე თქვა 5-მდე ავიდა მერე რაღაცა და ეხლა ქალებმა მიიღეს უფლება ბრიტანეთში 30-იან წლებში გასული საუკუნისა. და შვეიცარიაში მე გახდით 23 წლის, როცა ქალებს მისცეს უფლება ყველაზე დემოკრატიულ სისტემაში. მაგრამ როგორ სწრაფად წავიდნენ ისინი ჩვენთან, თქვენ რო თქვით 21 წლის 2001 წლის მერე როგორ კარგავდა ავტორიტეტს და იქ ძალიან სწრაფად წაიყვანეს დემოკრატიული პროცესები. აი ეხლა ვილაპარაკოთ მეგონი შეიძლება აი თავარზე ვისაუბრეთ მე ერთ მაგალითს მოიპოვეთ ნედოთ. არის კლასიკური შრომები. აი აღიარებულია კლასიკად. ეს არის პშევსკი ადამი გამოჩენილი ამერიკელი მეცნიერი. აი ამ ისტორიული სოციოლოგიის კლასიკოსი ლიმონი და ავტორებთან ერთად 90-ზე მეტი ქვეყანა იყო შესწავლილი და დაახლოებით პირდაპირ კორელაცია ნამდვილ დემოკრატიასა და არჩევნებთან. მაინც და მაინც კორელაცია ერთსულ მოსახლეზე მოსულ შემოსავალთან და თან ჯინის კოეფიციენტი უთანაბრობის ინდექსთან დაკავშირებით და დაინახეს. ეხლა არ მინდა შემეშალოს ციფრები, მით უმეტეს ამას პირობითად იღებენ 2000 წლის ანუ 25 წლის რამდენი დოლარის დოლარი ხო სულიცლება აიმ ციფრებში და თქვათ ასე იყო რომ თუ 3000 დოლარზე ნაკლები იყო ერთ სულზე შემოსავალი ქვეყანაში, მაშინ დემოკრატია აგენდა თავისუფალი არჩევნები ჩაატარა თქვათ 3000 დოლარზე რაღაცა თქვათ მე ანუ გასაგებია ნუ შეიძლება წიგნი მოვიტანო დავიჭირო და იქედან და თქვა დემოკრატია ძლებს მაქსიმუმ 3 წელი. 3-დან თქვა რაღაცა 5000-მდე რაღაცა შეიძლება 6 წელიც კი გაძლოს. გესმით? საქართველოს უნიკალური არის ის, რომ ეს 12 წელიწადი, 11 წელიწადი ეს დაუვისყარი იქნება ისტორიაში, მტრომ წესი და რიგი. ა ყველაფერი ხელში უნდა გქონდეთ, გასაგებია როგორი ფულის პატრონებს. და შესაბამისად აი ახლოს არ იქნებოდა იმასთან რაც რეალურად გვაქვს. ვაფასებთ ამოფესაც ვასახმეან. მაგრამ ყველგან ასეა, ამიტომ უნიკუმია საქართველოს როგორ არის იცით, ერთხელ ბიზნესმენებმა ამასაც თქვა და გამიკვირდა რომ აი ასე ჩამოყალიბდა მეგონი 18 წელს ხო ეს ამბავი, რომ ჩვენთან გამოვიდა ისე, რომ დემოკრატიის და თავისუფლების ხარისხი ბევრად უსწრებს ეკონომიკურ მაჩვენებლებს. არ არის გამაგრებული ეკონომიკით. ეს ხო არის სრულიად არამდგარი მდგომარეობა. ეს იგი ეცნობი ერთსულ მოსახლეზე შემოსავალს და იცი რა ქონდა იყოს ავტორიტარული კლეპტოკრატია, ანუ კლასიკური შემთხვევა ეს არის სააკაშვილის რეჟიმი. როდესაც ყველა ბიზნესმენი იყო ათვისებული და ყველა იხდიდა ნაცების აფშაქში, ყველა აბსოლუტურად ყველა. როდესაც პატიმართა რაოდენობა ეს ამას ლაპარაკობს პიროვნება რომელიც თქვათ რომელმაც ეს შიგნიდანიც ყველაფერი და ამიტომ ვამბობ იმას ხშირად რომ საუბრობენ იმას მაშინ წესრიგი იყო და კორუფცია არ იყო, კორუფცია მაშინ რო იყო იტალიური მსგავსი მე არ 300000 პრობაციონერი საქართველოში ადამიანები რომლებსაც ეს დაწერა მითხა ყველა მისოდეს თომას ჰამერბერგმა რომელიც იყო მაშინ ევროპის საბჭოს ოზანაესი კომისარი ადამიანის პრებათა დაცვის დარგში და თან ნობელის პრემიის ლაურეატი მშვიდობაში, იმიტომ რომ იყო Amnesty International-ის მანამდე ხელმძღვანელი. მან დაწერა, რომ საქართველოში აგერ რეალურად ხდება ის, რომ ნებისმიერი ადამიანი, ბიზნესმენი, მუდამ ზათარი, მოაწეროს ხელი და მთელი თავისი ქონება, ყველაფერი დოლარით დათხოს ხოლმე იმისათვის, რომ აიცილოს ციხეში სასტიკი მოპყრობა. 300000 პრობაციონერი, 300000 ოჯახი. და აი ეს გრადობარი დღემდე ახსო 300000 ოჯახი, ეს გამრავლეთ სულ ცოტა 1.2 მილიონ ადამიანი. წამება, ეხლა რაღაცა დაბმული კადრები და კი, მაგრამ ამერიკელები რომ დაგიწერენ, რომ შესაძაც ყოველ პარასკევს каранტინის სისხლიანი დაშლა ხდება და ამას იღებენ, იმიტომ რატო იღებდნენ? ციხის ტრანსფორმირებადათ, იმიტომ რომ მოყავდათ პოლიციელები ლაგოდე ხისტო სხვა უფროსი პოლიციელი დგას დანის ამ საპყრობილეში და ფეხებით თავისი ბათინკებით სემს სემენზე დაგდებულ პატიმარს. რატო? იმიტომ რომ შეკრული უნდა იყო.
დანაშაულით, იმიტომ რომ ახლა ეს კაცთა დაიდება, სადაც ჯერ არს, ხო? და თუ არ გინდა უფროსობა კი ბატონს, ბაშო უარის ხმას აღარ გამოდიოდა. და ეგ არის. მე პირადად ვიცი მაგალითი რომ ადამიანი უნდა დასვარო რომ მონაწილე გახდე შენ პროცესში. კი, კი. ადამიანმა მოიტყვილა რომ ძალიან ავათავარო და საკუთნა წავიდა რუსეთში, რაღაც შემოვიდა. ერთ-ერთი პოლიციის უფროსი დასვა საქართველოში. ესე გამიდა ამ თამაშიდან, თორე ესე ვერ გამიდოდა. ესე აი ეს იყო სრულიად ენდემური ორგანული სისტემა, რომელიც გარდაუვალი იყო საქართველოში. და მე მახსოვს აი ნამდვილ მეცნიერებთან, აი ფილიპ გორდონის ფრთხილის სტატია 2005 წელს, მერეს მაშოვის კლინტონის მოადგილე იყო ეს კაცთან მეცნიერია, ხო? ჰილარი კლინტონის 2005-ში აგვისტოში აქ ბუში იყო ჩანოსული მაისის თვეში, 9 მაისს. როიცეკვა და შუქურა ხართო თავისუფლების თქვა, ხო? და აგვისტოში ეს კაცი წერს თავის თანავტოთან ერთად, რომ წერს, რომ დაწყებულია ავტორიტარული სისტემის სწრაფი მშენებლობა და რა გააჩერა ხალხმა, თქვენი ნებართვით აი ერთ უცნაურ შეიძლება ამ კონტექსტში და ასეთ მოულოდნელ მაგალითს დავასახელებ, რომელშიც არის ჩაქსული ძალიან ბევრი რამ. რამდენიმე თვის წინათ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მაშინდელმა ცხადია ღარიბაშვილმა საჯაროდ განაცხადა გულის წრომით, რომ ჩვენ აი ამ წლების წინათ შევიმუშავეთ და მივიღეთ აზარტული თამაშების რეგულაციები და დამოწესებული კანონები. პირიქით გაიზარდა. ეხლა ვაკვირდები და რას ვხედავთ ჩვენ? გაიზარდა ამ ერთ წელიწადში 4 მილიარდი ლარით მათი ბრუნვამოსავალი და პრემიერ-მინისტრი ასახელებს და გახდა 52 მილიარდი ლარი. ეხლა მე დავამატებ ჩემს კომენტარს. ეს 4-ჯერ 3-ჯერ მეტია საბჭო ბიუჯეტზე. ის 18 მილიარდია, გამრავლეთ 3-ზე 54, ну 3-ჯერ მეტია რა. რომელ ქვეყანაში ცხოვრობთ? სადაც აზარტული თამაშების შემოსავალი ერთხელ იყო, ერთხელ დავინახე ერთი 4 წლის წინ კოვიდამდე, ერთი 8 ხალი დავითვალე ის და პლაკატებით რომ გადაჩინა ჩვენი შვილები. პუბლიკაციები იყო 70%-ამდე ახალგაზრდებისა დამოკიდებული აზარტულ თამაშებზე. ესმით? რატომ მოუყევი ეს? იმიტომ რომ აი ეს რეგულაციები რო ახსენა ბატონმა პრემიერმა და ძლიერი განცხადება იყო მისი ხვიდან, ასე პირდაპირობა და ეს განცხადება, როცა დაიწყეს ამის შემოღება, ვინ აყვირდა საქართველოში პირველი? პირველი აყვირდა რომან გოცირიძე, რომელსაც იქვე უნდა ჩამოერთვათ მისთვის წესით ეკონომისტის დიპლომი. სხვა ტიტულებზე არ ვამბობ. არ შეიძლება ამის გაკეთება საქართველოს ხო დაკარგავს ინვესტიციებს. კაცო, გამოქვეყნებულია რომ 0.16% შედის ბიუჯეტში იქედან. ინვესტიციები სად შედის? ვის ჯიბეში? მაგრამ ეს არის დასაწყისი. მეორე ვინც აყვირდა, იყო გვარამია თავისი ტელევიზიით და ყვიროდა რას? გამიკოტრებენ ტელევიზიას, ესენი ებზვიან სიტყვის თავისუფლება საქართველოში. ამის გაკეთება ყოველად შეურლებელია და შემდეგ. არ დააყოვნა ჩუტაწერეთის ვაჟიშვილმა ვარტამოს შიგნით პარლამენტში, კომიტეტების სტომაზე, ტევ პირველის ხელმძღვანელმა. რასაშვებია, სპორტის გაკოტრება უნდათ. ამაზე უფრო უტიფარი დემაგოგია შეურლებელი, მაგრამ რატომ მოყევი მე ეს? იმიტომ რომ კლასიკური მაგალითი ქვეყნებში სას დემოკრატია ძეობს, ვერ ძეობს, მაგრამ ნორმალური ქვეყანა მეტნაკლებად რა უნდა იყოს ოპოზიციისთვის უფრო მომგებიანი, ვიდრე ადგეთ ეს თემა გახადო შენი თემა ყველა გამოსვლაში, რომ რეებს ლაპარაკობენ ხალხის სახურები ვართ, როცა აი ასეთი ვითარება ქვეყანაში და არღებულობენ ზომებს. ესენი აყვირდნენ, როცა ზომების საცხოვრობთ, იცით? აი ოპოზიცია მე არ დამავიწყდება არასოდეს, ბატონო. ესე იგი, ჩამოვიდა მადლენ ოლბრაიტი კარგად გემახსოვრება 95 წელს, მაშინ ჯერ შეერთებული შტატების ელჩი იყო გაეროში. ჩამოვიდა აქ ზუგდეთში, ჩავიდა შეფთა ტოლბილებს ეს ახალ აქ პარლამენტში, მაშინ გახდა პარლამენტის წევრიც და აპარატის უფროსი. ესე და ესე იგი შეხვდა ოპოზიციას, რომელსაც ვეძახით ოპოზიციას, ვეძახთით მაშინაც ოპოზიციას და იმდენად გააგონდა რომ ქალბატონმა თქვა საჯაროდ, მე მინდა განაცხადო თქვა. ოპოზიცია ეწოდება ისეთ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებიც ლოიალური, ერთგულნი არიან ეროვნული ანუ სახელმწიფო ინტერესებისა. და შეიძლება კონდეს გარკვეული სხვა ხედვა რიგ საკითხებს.
თორე ინტერესები რაც არის ძირითადად საგარეო და საშინაო პოლიტიკაში, იმის რა თქმა უნდა ახლა მე კომენტარს ვაკეთებ, აი ეს მოკლედ თქვა. ხოლო იმ ჯგუფებს, რომელიც არ არიან ერგუნი სახელმწიფო და ეროვნული ინტერესებისა, ამას ოპოზიცია ხვი, ამას სულ სხვა სახელი აქვს და აღარ გააგრძელა. აი ეს ის არის. კი, ვიცით რა ხვი ამას. იგივე თქვენ ახსენეთ ძველი საბერძნეთი და არა საფრანგეთის რევოლუცია მოიტანა თავის დროს, არამედ ეს ტერმინი ხალხის ტერი ძველ რომსა და საბერძნეთში იცოდნენ რა არის. აი რა ხდება ამისთანა? არადა ოპოზიციის გარეშე ვინმე მოიყვანს მაგალითს, აი ესეთი ეროვნული სახელმწიფო ინტერესებისადმი ლოიალური და თანაც კომპეტენტური პოლიტიკაში და ოპოზიციას ყოველთვის უნდა ყავდეს, აი რასაც ქვია ჩრდილოვანი კაბინეტი, ანუ სპეციალისტი ყველა დარგის, ეკოლოგია გინდა, მშენებლობა გინდა, ყველაფერი ასევე სამხედრო საქმე გინდა, ხომ ესე? შეკითხებს უსვამენ ოპოზიცია თქვა მოქმედთაობას, როგორიც არის მოქმედთაობა და შეხცხება ოპოზიციის გამო. შეხცხება. მაგრამ ერთი ფაქტია, გაბატონო პეტრე, რომ ხელისუფლება ცდილობს, რომ მას ყავდეს სუსტი ოპოზიცია. ხელისუფლება, რომელიც ცდილობს, რომ მას ყავდეს სუსტი ოპოზიცია, ის თვითონაა სუსტი. ძლიერ ხელისუფლებას აწყობს ძლიერი ოპოზიცია. ოღონდ აწყობს ისეთი ოპოზიცია, რომელიც ჩასაფრებული კი არ არის. თვითონ ესა, ამიტომ ამბობ, კანონიცაა ოპოზიციის შესახებ ფისაღები, იმიტომ რომ ბევრი რომ საქართველოში ოპოზიციას ეძახის, ის არ არის ოპოზიცია. ის ნაწილობრივად დაგეთანხმები და რატომ იცით? აი მოვიდა 2012 წელს, მოვიდა ხელისუფლებაში ოცნება უმრავლესობით, რასაც სულიად არაოდებოდნენ. თვითონ ივანიშვილი ცოტახნით ადრე აცხადებდა ინტერვიუში, რომ მაქსიმუმ 80%-ს ავიღებ და ვიქნებით ოპოზიცია, მაგრამ მოხდა რაც მოხდა, ხომ? 21 ოქტომბერს 2012 წლისა შედგა პარლამენტის პირველი სტომა და ცნეს თავის რომელს ავითვალოთ. დღემდე ვინმე შეუშალეს იოტისოდენა პოლიტიკური პარტიის დაარსება და მოქმედება? აი ამას ვერ დააბრალებ. არავისთვის ხელის შეშლა რაც გინდა შექმენი და ქმნიდნენ. შეხცხება. მაგრამ ერთი ფაქტია, გაბატონო პეტრე, რომ ხელისუფლება ცდილობს, რომ მას ყავდეს სუსტი ოპოზიცია. ხელისუფლება, რომელიც ცდილობს, რომ მას ყავდეს სუსტი ოპოზიცია, ის თვითონაა სუსტი. ძლიერ ხელისუფლებას აწყობს ძლიერი ოპოზიცია. ოღონდ აწყობს ისეთი ოპოზიცია, რომელიც ჩასაფრებული კი არ არის. თვითონ ესა, ამიტომ ამბობ, კანონიცაა ოპოზიციის შესახებ ფისაღები, იმიტომ რომ ბევრი რომ საქართველოში ოპოზიციას ეძახის, ის არ არის ოპოზიცია. ის ნაწილობრივად დაგეთანხმები და რატომ იცით? აი მოვიდა 2012 წელს, მოვიდა ხელისუფლებაში ოცნება უმრავლესობით, რასაც სულიად არაოდებოდნენ. თვითონ ივანიშვილი ცოტახნით ადრე აცხადებდა ინტერვიუში, რომ მაქსიმუმ 80%-ს ავიღებ და ვიქნებით ოპოზიცია, მაგრამ მოხდა რაც მოხდა, ხომ? 21 ოქტომბერს 2012 წლისა შედგა პარლამენტის პირველი სტომა და ცნეს თავის რომელს ავითვალოთ. დღემდე ვინმე შეუშალეს იოტისოდენა პოლიტიკური პარტიის დაარსება და მოქმედება? აი ამას ვერ დააბრალებ. არავისთვის ხელის შეშლა რაც გინდა შექმენი და ქმნიდნენ. ხო, მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, ბატონო პეტრე, როდესაც კანონი გაქვს ქვეყანაში, რომ არსებობს კვალიფიციური და არაკვალიფიციური, აი ეს ისეთი მძიმე რამეა. მე შემიძლია რომ ძალიან ბევრი მაგალითი მოვიყვანო. მაგალითად, ჩვენ ლატარიის წესით ამოვიღეთ პირველი ნომერი საარჩევნო და მოამზადეთ ყველაფერი ლიტერატურა და ყველგან წერა პირველი ნომერი. მივიდა სტრატეგია აღმაშენებელი, თავისთავად სახელწოდებას უდა აღმაშენებელი და თქვა, რომ მე მინდა პირველი ნომერი გავხსნას, რომ ეს ლატარიის წესით მოიგო, ანუ მოიგო, თქვა ეს ნომერი მოიგო თეთრებმა და თეთრებია ნომერი პირველი. არა, კანონის მიხედვით ჩვენ გვაქვს უფლება პარლამენტს გარეთ პარტიებს რაც აქვს წავართვათ მისი ნომერი და წაიღო ჩვენ პირველი ნომერი. ეხლა ის მე კანონს გამიკეთებს ამის იმაში, როდესაც ჩვენ აი ბიძინა ევანიშვილის მე ერთამეში დაგეთახმები, რომ ბიძინა ევანიშვილი შეეძლო და დღესაც შეუძლია. საერთოდ ბიძინა ევანიშვილი პოლიტიკაში არ უნდა შემოსულიყო და არც უნდა იყოს, მაგრამ ბიძინა ევანიშვილი შეეძლო და შეუძლია, რომ საქართველოში ეს ერთნაირი სასტარტო მოედანი მიცეს ყველა პოლიტიკურ ძალას. არ შეიძლება, როდესაც აი გერმანიის მაგალითი ვნახე მე ახლა, აი მაგალითად ჩვენთან რო არის დაიერო ჩაამწყვრიობენ 200 ქაღალდს და იმას, გერმანიაში გამორიცხულია შენ რო ერთ სურათს რო გააკრავ, იქ 3 მეტროში აღარ შეიძლება შენი მეორე რომ იყოს, იქ სხვა უნდა გააკრან. რეალურად სულიად სხვა არის, 60-70-ზე თუ რაღაცა მეტი ქაღალდი არ შეიძლება, ნახეთ როგორ არის და რაც უფრო საკაჯეთი იყო პარტია, იმან უფრო თელის დაფარა გვერდი და
ფული აქვს ვიღაცას და ის იხდის იმას და ტელევიზია შეუძლია ახლა მაგალითად თქვენ წერანო ახსენეთ არა მე ვიყიდი კენს პარტიიდან იყო თუ მინდა პრეზიდენტობის კანდიდატი მოდიოდა და აკვირდით თქვენ ფაქტს აი გვარამია აგზავნიდა ტელევიზიას იწერდა სრულად იწერდა და პირველად რო გააკეთეს ხალხმა თქვა აი 50% მაინც ხომიც ერთი წამი არ უჩვენებიათ ანუ მიქონდა იდეა მიქონდა მოსაზრებები მიქონდა იმიტომ რომ ჩვენთან მაინც მეცნიერები იყვნენ იმას მე ვიცმედი რომ სხვები ლაპარაკობდნენ აი ამიტომ ვიდრე ამოქოლილი არ არის ეს კარებები რომ ვიდრე ერთნაირი სასტარტო მოედანი არ არის შეცდომა იყო შვა უნდა გაიკრიფოს ეს არისო ისე ჩვენ პირიქით ვამბობთ ხოლმე რომ შვა კი არ უნდა გაიკრიფოს უკვე ამ ორმა პარტიამ რომლებიც არიან დღეს ეხლა 5% რომ დატოვე რატო დატოვე იმიტომ რომ იცი რომ დღეს რეალურად თუ ხალხმა არ იმარჯვა ხალხმა ამას ვამბობ პირდაპირ თუ ხალხმა არ იმარჯვა ამ ორი პარტიის გარდა ვერავინ ვერ გამოიმარჯვებს და დაიქცევა საერთოდ საქართველო ხო აი ამიტომ დღეს ეს ხორმა გაკეთება ამბობთ ჩევანაძე პოლიტიკოსი ვიყო და დიპლომატი ვიყო რა გააკეთე 92 თუ 92-ის არჩევნების დროს ხო გახსოვთ არა ნულოვანი იყო და ყველა პარტია შემოვიდა პარლამენტში. ამათაც გააკეთეს ნულოვანი და ყველა პარტია გავიგე მაგრამ აბსოლუტურად კვალიფიციური და არაკვალიფიციური არ გააკეთეს ეს ერთი ყველა ვერ შეუშვეს. მე არის ძალიან ბევრი რამ რომელიც თქვა საკონტროლებელია მაგრამ მე როდესაც საუბრობ რო სამართლიანი და ესეთი არჩევნები სამართლიანი ვერ იქნება როდესაც ფულს აქვს ასეთი წელი და ძალიან კარგად იცი რომ თქვენ ტელევიზიები რომელიც ჩამოთვალეთ ახლა ბატონო პეტრე ვერ შემეწინააღმდეგები იმაში რომ სიგარეტის ბიზნეს ყოფილ საბჭოთა სივრცეში და საბჭოთა კავშირის შემდგომას და დღემდე აკონტროლებს კაკები საქართველოში 4-5 ტელევიზია არის შექმნილი რომელიც არის სიგარეტის ფულთან დაკავშირებული ხო? ანუ ისინი არიან კაკების შვილები. ესენი გველაპარაკებიან ჩვენ დიდი სიმით, აი რომ მიხვიდე იქ, აი მე გეუბნებით რომ აი ახლა ჩვენ ამდენი რამ გვაქვს, სხვათაშორის გენიალური პიროვნება და გენიალური აზრი თქვა მერაბ ბერძენიშვილი 25 წლის წინ და მეთქა როგორც კი დამთავრდა ეს ესენი რომ მოვიდნენ ხელა 2003 წლის შემდგომ თქვა რომ მე რასაც ვხედავ ისეთი ტელევიზიები ისეთი ტელევიზიებია ქვეყანაში რომ საქართველოს საზებარი გაგიხდებაო. ამიტომ დაანებეთ ყველანაირ პარტიას და ერთი მართალი ტელევიზია უნდა შეიქმნასო. დღეს რეალურად არ არსებობს, არსებობს ან სახელისუფლებო ტელევიზია, ან ოპოზიციური ტელევიზია. იმიტომ თქვა მაშინ ბატონო მერაბა, მე არ ვიცი რას ნიშნავს ოპოზიციური და მე არ ვიცი რას ნიშნავს სახელისუფლებო. მე ვიცი მართალი ტელევიზიაო, სიმართლესთან არ არის, ანუ კანონმდებლობაც არ არის. არ შეიძლება ბატონო პეტრე ნორმალურ ქვეყანაში და დემოკრატიას და არჩევნებს ილაპარაკო, როდესაც ვინმე შეუძლია თქვენს მე შეგვიძლია დღეს არც გინდა ილაპარაკე მინისტრს რაც გინდა ისაუბრე არც მე ვაგებ პასუხს თქვენს ამბობ თუ მართალს და არც ის ამბობ აგებს პასუხს მართალია თუ არა მე მარტივი რამე მქონდა ქუთაისში დაიწერებოდა რომელიმე თქვა ჩვენს მერიის მუშაკზე დაიწერებოდა რა მას ვეუბნებოდ თუ სასამართლოში არიჩულებ გათავისუფლებ მე არ ამ გარკვევა არ მინდა იმის ახლა მართალია შენ ააშენი არა ააშენი ახლა მაგის მე არ გქონდა დრო ანუ კიდე სისტემაზე რომ ვლაპარაკობ თემურ გიორხელიძეს ისმენ თქვენ ოპოზიცია იყო რომ ჩავედი მე იქე და ადრეც ვიცოდი ხო მათ ერთი ყველაზე დიდი დანაშაული ეს მიუძღვის რომ მათ ნოდარ ვალიშვილი ერთ-ერთი ძალიან სერიოზული რექტორი და ამის იზა ბობოხიძემ თემურ გიორხელიძემ და ამათ გააგდეს მე მათ ვეუბნებოდი რომ თქვენ სისულელეს აკეთებთ ასეთ რამეს ნუაკეთებთ მე კიდე გააგდეს მაგრამ რომ მინდოდა რომ კარგი კაცი ყოფილიყო მე არჩილ კოსტა მოიწვიეთ მაგრამ მე ამ დეტალს ატო მე რო ჩავედი მე თემურ გიორხელიძეს თხოვე და უთხარი მოდით კონტროლის პალატაზე თავმჯდომარედ ყველა წინააღმდეგი წავიდა იცით ეს როგორ შეიძლება როგორ შეიძლება და მე ვთქვი რომ მე თუ წესიერი კაცი ვარ მე ნიშნავ ფულის ხარჯვას ხო? მოდი ფულის ხარჯვას მაკონტროლებელი დანიშნოს ოპოზიციამ, ვიდრე ამნაირამეებზე არ მივდივართ ქვეყანაში. მე ძალიან ბევრ ამაზე მეპარება ეჭვი. ეხლა თქვენ ძალიან კარგად იცით რომ რომელ საარჩევნო სისტემაზეა ლაპარაკი ბატონო პეტრე, როდესაც 6 ქუთაისელს მე მათ შორის რომელიც ყველა კლების მიხედვით ეხლაც კი თქვათ რაღაცა 6 ქუთაისელს სააკაშვილის არჩევნების დროს ერთმა კაცმა ბობოხიძემ რომელიც არ არის ქუთაისელი ხონიდან იყო მოგვიგო ჩვენ ამ 6-ეულში შევდიოდი მე შედიოდა სანიკიძე შედიოდა კიდე ბევრი სხვა მე 6 ქუთაისელი მოგვიგო ეხლა თქვენ ხო იცით ძალიან კარგად რომ ეს არჩევნები არ არის ეს არც იმიტაცია არ არის არჩევნების ეს არის კატასტროფა ანალიზი ჭირდება ამას ჩვენ მარტივ რამეს ვეუბნები დღეს არჩევნო იმას და აი ნახეთ როგორ არის აი მე თქვენ იცით რომ
საქართველოში როცა იგებდა ყველგან მოქალაქე და კავშირი 12 ქალაქიდან და რაიონიდან იმერეთში იგებდა მხოლოდ ორში. რატომ რა მე იმას ვეუბნებოდი რომ წააგებიათ მოქალაქე და კავშირი. მე არ ვერეოდი, ეს ერთი, არ უჭერდი მხარს და მეორე თავი რა იყო რომ მე გამოვაცხადე რომ აი ყოველ დღე ამას ეწინააღმდეგებოდნენ, აი ვთქვათ უკაცრავად არჩევნები რო ჩატარდა, მეორე დღეს იყო საარჩევნო უბანზე შემოხაზული ვინ მოვიდა არჩევნებზე. ანუ მე რომ მივედი მეზობლები ხომ დავინახე, მე რომ მივედი შემიძლია შევხედო, ვერ გაბედეს იქ, აი მე ამის არც გამაკეთებია საარჩევნო კომისია, მაგრამ თვითონ ამ გამოცხადებამ შესაძლებელი გახდა დღეს ვეხვეწები ყველას. ვეხვეწები ამას, რაც სააკაშვილი იყო, ვეხვეწები ამას ბიძინა ივანიშვილს. ყველას ხელი მომაწერიეთ, მიწერეთ წერილები სააკაშვილთან მიდი, ვეუბნები რომ არაფერი საჭირო არ არის. მკვდარისულები აწერენ ხელს. ქუთაისში მივედი ხუთი ბინა რომელიც არ არსებობს და ხალხია მიწერილი და ვეუბნები ბინა არ არსებობს. ხალხი როგორ ცხოვრობს არ არსებულ ბინაში, არა? ძალიან ბევრმა და ამერიკა სხვა ქვეყანაში არა ვართ ქუთაისში ბატონოთებული ჩვენ ხმა მივეცით. ვეუბნები რომ წასულია ხალხი ნახევარი აშინებდნენ მოსახლეობას, რომ შენი ვისასული რო არის იქეთ იმაში ვთქვათ საბერძნეთში რომ მუშაობს, იმათ იქ საბერძნეთის ხელისუფლებას გადავცემ და ისეუბნებოდა რაც გინდათ გააკეთეთ ჩემი სახელით. ანუ ეს გავიარეთ ჩვენ რეალურად. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რომ აი 4-5 ჯერ არჩევნები რომელიც შედგა, არჩევნები ყალბი იყო თუ არა იმის მიხედვით ხალხს დღეს რომ მკითხო იმან გამოიმარჯვა და იმან არ გამოიმარჯვაო 80% გეთქვით არ მჯერა მაგ არჩევნებისო სადაც იმან გამოიმარჯვა და ამ პიროვნებამ ვერ გამოიმარჯვა. მე მარტო ქუთაისი არ ვამბობე ხოლმე. რეალურად როდესაც ეს გაქვს უნდა დაждდე ხალხთან ერთად და უნდა ჩამოყალიბდე რომ როგორ შეიძლება ვთქვათ ესეთი რამეები არ იყოს. ეხლა ის რომ ვთქვათ ყველა პარტიას მიწა საშუალება შევიდეს, ეხლა მაგნაირი რამე ყველაზე უკეთესი მე გავაკეთებ მარტივი რამეთ რომ ორ პარტიანი სათათბირო შევქენი და ერთ პარტაში ინსტიტუტებს შემოქმედებით კავშირებს ორ-ორი კაცი ყავდა და მეორე პარტიებს და ყველა წარმომადგენელი და ესენი იღებდნენ ყველა გადაწყვეტილება სანამ საგრებულო იყო. ხმოსნები რა ჩვენ ვულაპარაკოთ კონსტიტუცია რომ მიიღეს რა ხალხის არჩეული იყო ეს ხმოსნების მიერ არჩეული ხმოსნები ყავდა აიმის იმაზე ხომ ამიტომ დღეს არის დღეს ხელისუფლება იზოლება მარტივი რამით. როდესაც პარლამენტში პოლიტიკოსი არზის, პოლიტიკოს თქვენ ხართ, სიხართ პარლამენტში, არზი ხართ. მე ვამბობ რომ პოლიტიკოსი არის ზოგიერთ, მაგრამ ქართული პოლიტიკოსი პარლამენტში არზის. თქვათ, მე ვამბობ რომ ვაღიარებ ამ იმას, რომ უსუფაშვილი არის პოლიტიკოსი, მაგრამ უსუფაშვილი არის ისეთი პოლიტიკოსი, რომელსაც თავისნაირი უნდა და სხვანაირ ზებძვის არ შევიდეს. ერთხელ ჩვენი კამათი როტო მეუთხარი, ჩვენ შორის ერთი განსხვავებაა. მე რომ მქონდეს საშუალება თქვენაირ კაც ხელ შეუწყობდი რომ პარლამენტში მოსულიყო, მაგრამ თქვენ როცა გაქვთ საშუალება, თქვენ ჩემნაირ კაც პარლამენტში არ უშვით. ეს განსხვავება დიდი განსხვავებაა ძალიან. ბოკერია ვიღაცას მოწონს, არ მოწონს, ის ხებზე უკეთეს პოლიტიკოსად ვამბობ მე. ის არ არის, თქვათ ის პოლიტიკოსი კლასიკური გაგებით, რომელიც მე წარმოვიდგენია, მე ვლაპარაკობ ხოლმე დღეს ეხლა პარლამენტში რომ ბიძინა ავენიშვილმა რომ პარლამენტები შექმნა 80% 90% ეს არის ბიზნეს კლუბი რეალურად ხო? ესენი არიან ეს ადამიანები. ეხლა ვინმე იტყვის რომ ფული ხონდა არჩევნებში მიიღეთ. მე გეტყვით ეხლა თქვენ რომ 5-6 პრინციპს მე და თქვენ აგერ ჩამოვაყალიბებ და პირდაპირებით 5-5 გვინდა ჩამოვაყალიბებ რომ არავის არ გაუჩნდება სურვილი რომ ბიზნესმენი წავიდეს პარლამენტში. რატომ იდის ფულიანი კაცი პარლამენტში? გადაირჩინოს ფული და იშოვოს მეტი. როდესაც ხელისუფლების იმედი ექნება ქვეყანაში და ის იფიქრობს იმას, რომ ის ფულს მე არ წამართმებს ისეთ ხელისუფლება. აი აგერ ამ დოკუმენტში ეხლა ხვალ გეგელაჩი რო დავარიგებ წერია რომ მეწარმე არის ის, რომელიც აფინანსებს არა პარტიას, არამედ დემოკრატიას. დემოკრატიის დაფინანსება თული, თორე პარტიის დაფინანსებას რა უნდა? ამ დღეს მეჯღანუაშვილებს ბიზნესმენებს აწყობთ იშოვეს ყარყარეები, ესენი ტეხენ ქუჩაში თელამბოს, მე რატო ვარ ქუჩის პოლიტიკის წინამდები, რომ ვიცი ვინ ყვირის ქუჩაში და რისი ფულით ყვირის ის. მე ამიტომ ვაბურო აკადემიური და მეცნიერებაზე ორიენტირებული, რატო ვარ? ამიტომ მე ქუჩის პოლიტიკა, ქუჩის აქციები და ესენი მიმაჩნია, რომ ამან დაანგრია ქვეყანა. საქართველოში რუსთაველის პროსპექტზე მიღებული კანონები რეალურად არის ყველა ანტისახელმწიფოებრივი. Ну, თუ ყველა არა, ძირითადი მაინც დაწყებული იქედან, რომ კონსტიტუციაში წერია, რომ საქართველოს განათლების სისტემის ამოცანა არის მოსახლეობის აღზრდა ლიბერალურ ტრადიციებზე.
გასაგებია, კაცო, შეიძლება ესე იყოს ლიბერალური ერთი მიმართულება, არსებობს სხვა მიმართულებებიც, კონსერვატიული და სხვა, ხო? რატომ უნდა მოიწეს ლიბერალურზე? საერთოდ რატომ უნდა ეწეროს ეს კონსტიტუციაში რა? ბევრი სხვა რამეზეა ლაპარაკი. ეს ყველაფერი მოხდა, იმიტომ რომ ვიღაცა ემონება ფულს იღებს ამაში, უცხოეთი და თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ აი, თქვა ძალიან ბევრმა ქვეყანამ აბძალა, რომ უცხოეთიდან მისი ფული პარტიებში არ იქნება, გამორიცხული ლიკუანმა. რომ შექმნა სასაული იქეთ, რა თქვა, პირველი უნიკალური მის სიგნალი რომ წავიკითხო, იყო ერთი რა, რომ თუ გინდა ქვეყანაში განახორციელო კორუფციული, ანტიკორუფციული რამეები, პირველი პირის მიმართ არ უნდა იყოს ეჭვი. ეჭვიც არ უნდა იყოს. თქვენ მეტყვით ახლა მე პირველ პირს, რომლის მიმართ ეჭვი არ იყო. ან თუ შევარდნაც მიმართ თუ არ იყო პირულად მის მიმართ, მისი სანაცისაუს მიმართ, საშინელებებს აკეთებდნენ, ხო? ეგ ჭიათურასა და ამ ზესტაფონში და ყველაფერში ვნახიმე ესენი, ხო? ეხლა ორი სასამართლო მე დღეს რო ვეუბნები, ხო? სა თქვენი ციტა, რომ ორი სასამართლო მოუგეს სააკაშვილისა და შევარდნაძის ოჯახების გაერთიანებულ ბიზნესს, სადაც თქვაც შევარდნაძის ძმისშვილები იყვნენ და სადაც სააკაშვილის ბიძა იყო და მილიონახევარი მოუგე მაგათთან, რომ მოვიდა სააკაშვილი, მე იმ წუთშივე გააუქმა და პირიქით დამიყადაღეს ყველაფერი სახლში და 5000 ლარი, ანუ იმის არჩევნები ის ოცამაგებიას გასაგებია, მაგრამ თანაც იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც სასამართლო მიიღო თავის დროზე, ეწერა, რომ გასაჩივრებას არ ექვემდებარება. მოვიდა სააკაშვილი, ეს ერთპიროვნული მეტი რა უნდა იყოს, რომ შეაცვლევინა ყველაფერი რეალურად, გასაჩივრებას კი არა, გაასაჩივრა და წამაგებინა მე მილიონახევარი დოლარი მოგებული, რომელიც ჰქონდა და 5000-ზე დაყადაღებული მაქვს ყველაფერი დღესაც. რა აი ხო გეუბნებით, როდესაც ქვეყანაში ასეთი რამეები ხდება, სამართლიანობის აღდგენა, უამრავი ადამიანი ვიცი წართვეს უკანონოდ, დაიბრუნა ბევრმა, დაიბრუნა ვინ მინს პარლამენტში მივიდა, ანს ხელისუფლებასთან ახლოსო იყო. საერთოდ ჩემი აზრია ბატონო პეტრე, რომ სისტემა, მე მინდა ისეთ სისტემა შევქნათ ქვეყანაში, რომ ხელისუფლებასთან, ხელისუფლება არც იცოდნენ ვინ არის, არც აინტერესებდეთ და იცოდნენ ის, რომ ხელისუფლება ამ ქვეყანაში და მთავარი ბატონ პატრონი ხალხი, რეალურად შეიძლება ამის გაკეთება, ეს ერთი და მეორე. არ უნდა შეიძლებოდეს, არც უნდა ჭირდებოდეს მეწარმეს კეთილგანწყობის ყიდვა. კეთილგანწყობას ყიდულობენ არა ხელისუფლებისგან მეწარმეები საქართველოს 32-40 წელი. მე მეწარმეებს კი არ ვებძი. მეწარმეებს ვეუბნები, რომ თქვენ ცოდვა ხართ, მაგრამ ვიღაცის უნდა იწამოთ, ერთხელ ეს უნდა შეიცვალოს, თორემ საქართველოს სულ მეჯგანოვაშვილები იქნებიან. ვერას დროს ძალიან ძლიერი კოჭებში რო ეთყობა, მოდის ახალგაზრდა კაცი, ხედავ, საინტერესო მეწარმეა ყველაფერი, იო, ორი თვის მერე ხედავ, რომ უკვე დაღადაღებული აქვს ყველაფერი. რატო? იმიტომ რომ იმას არ ახარებენ ამ ქვეყანაში. მე მეგონა, რომ ბიძინა ივანიშვილის მოსვლით ჩვენი მეწარმეების შემადგენლობა კატ-კატ შეიცვლებოდა არნახულად და მოვიდოდნენ სრულიად სხვა პარპოლიტიკაში, არ უნდა მოსულიყვნენ, მერე მოვიდოდნენ ისინი. აი უკვე ახალი სხვა ხალხი მოვიდოდა პოლიტიკაში, საერთოდ ხელისუფლება აზროვნებაა და არა ასაკი, ვინმეს თუ გონია რომ ახალგაზრდას უმოიყვან, იმიტომა კარგი, ხლა თქვენ იცნობთ იმას, აი ჭკუასელი რომ იყო, თქვა, მე მასთან დაპირისპირებული ვიყავი, მაგრამ ერთ-ერთი ელასტიური აზროვნების პიროვნებად მიმაჩნდა მე ის მოქალაქეთა კავშირში, ერთ-ერთი ყველაზე კარგად მოაზროვნე პიროვნებად. და შევარდნაძეს უთხარი 15 წლით ადრე დანიშნე მინისტრადაც და გუბერნატორად. არ შეიძლება ესე დაგუპეს უამრავი ადამიანი, დაგუპეს ქვეყანაში უამრავი ადამიანი. ეს არის ბრძოლა ძლიერი წინააღმდეგ. ადამიანი მაშინ უნდა დანიშნო თანამდებობაზე, როდესაც იგი მზად არის იმისთვის, თუ გინდა რომ იმ ადამიანს ზეპატევი. და საქართველოში გონიათ ყველა გაიძახეს, უფროსის და უმცროსის, ახალგაზრდა, ახალგაზრდა, ახალგაზრდა. ამერიკაში 80 წლის კაცი კენჩო იყრის, ეს კარგია და დაშუკრავენ. და საქართველოში 60 წლის კაცი რატოა ცოცხალი? გინახავს და ასე ხوار შეიძლება აზროვნება, არა? ამიტომ ამბობ, რომ სისტემა, ბატონო პეტრე, რომელშიც მე ძალიან ბევრი კონსულტაცია მჭირდება თქვენი, ჭირდება მეცნიერთა კონგრესს, თქვენ გაქვთ სერიოზული გამოცდილება, ნახეთ ეს რეალურად და ამავე დროს იცნობ თქვენ თეორიას. თქვენ ხართ აი ეგრე რომ მიდევს აი ამის ისა, ეს ძალიან სერიოზული რამეა და თუ ვინმე აი რომ ამბობ დემოკრატიას უნდა აფინანსებდნენ, აი ვის უნდა აფინანსებდნენ? მართვის სტრატეგიული ინსტიტუტი, პეტრე მამრაძე, ხომ? თქვენ ხართ გამგეობის თავმჯდომარე. აი პარტიას კი არ უნდა აფინანსებდეს, იმას უნდა ეუბნებოდეს, ბატონო პეტრე მოგეხმარეთ რა, რაღაც ნორმალური. აი ბიძინა ივანიშვილის ძმა იყო ქუთაისში ბანკის ხელმძღვანელი. მე არ ვიცი შესახედავად ის, შესახედავადაც არ ვიცი ვინ არის. არასდროს არ უნდა მე თუ ქუთაისში ახლა ხმამაღლა მომბობ, აგერ ვინმე იტყვის იმერეთში ქუთაისში, რომ მე დაურეკე და ან უთხარი სტუმარი მიიღე, ან იქ ფული გადაარიცხე, ან კიდე შენი იმის წინ გზა დააგე.
Coca-Cola de a finanța urmă, bubenez absurdie. Coca-Cola chiar de a finanța, vinți Coca-Cola swam, si sa finanța. Realul, că tu e drept să ai de nou Coca-Cola simă, si zari, panditurii, azune, vizadamiani, azalian beuri, iți iau lucruri unde moi gunde, bun, e vihat să a finanța, stai, cuta e storbă de zapina meu, cuta e storbă de zapina se ziscal, că vinți, tu cat, ehmareba, in bank, suragața, da, ce nu gunde, gamul obstanha. Am uitat, es. Ეს ახალი კატეგორიები უნდა შემოვიდეს, სულიად სხვა რაღაცა უნდა შემოვიდეს. Მე კიდეთხელ ვიმეორებ, თქვენი გამოცდილებაც და თქვენი ცოდნაც და თქვენი კონტაქტები, რომელიც თქვენ გაქვთ გარეთ და ის თუნდაც კომუნიკაცია, რომ თქვენ შეგიძლია ძალიან ბევრი ვინმესთან ყოველგვარი რაიმეს გარეშე იმითარო შემოვიდეთ. Მე მაინც ვთვლი, რომ თქვენი ეს გამოცდილება არის სამომავლოდ საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის. Ბევრი რამის გათვალისწინებით. Ამიტომ აი სულ არ მინდა რომ თქვა რაღაც ისეთი რამ, მაგრამ მინდა ახლა ბოლო 5 წუთი იყოს თქვენი, მაგრამ მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ თუ ქვეყანაში არ იქნა მართვის სისტემა შეცვლილი, თუ ქვეყანაში მართვის სისტემა არ იქნა ანტიკორუფციული, თუ ქვეყანაში მართვის სისტემა არ იქნა დემოკრატიული, თუ ქვეყანაში მართვის სისტემა არ იქნა ორიენტირებული ძლიერზე, დავით აღმაშენებელმა როგორც გააკეთა კონვენგენციის თეორიას დღეს ლაპარაკობენ და დავით აღმაშენებელმა ეს იმ პერიოდში შეძლო. Რა არის კონვენგენციის თეორია დღეს მთელი დასავლეთ რო ლაპარაკობს ამაზე, ძლიერს უჭერ მხარს და სუსტს ეხმარები. ესა ძლიერი კაპიტალისტურის პრინციპული კარგი რამის და ევროპული სოციალიზმის შეერთებ ერთმანეთში კონვენგენციის თეორია. ხო და ამიტომ ჩვენ გვჭირდება სულიად სხვა რამ. ეხლა თქვენ რომ მითხრათ, აი მაგალითად მე დღეს ვამბობ რომ საქართველოში ადამიანს უნდა უთხრა, ბევრ რამეს უკითხულობს, არ იცის იოანე პეტრიძის ფილოსოფიური მემკვიდრეობა. იოანე პეტრიძე იმიტომ ამბობ რომ ფილოსოფია საერთოდ ქართული ფილოსოფია ყოველთვის ცნობილი იყო ყველა საუკუნეში და რაღაც და იოანე პეტრიძე მაინც მონკრები იყო და დავით აღმაშენებელმა როდის ჩამოვიდა. არ ვიცი ჩვენ ნიკო ნიკოლაძის ეკონომიკური მემკვიდრეობა. Მე რომ დავჯექი მის იმაში არქივში და სადაც ხოდა განშვიფტი ეს რა გიგანტი ხდება კაცო, ამ მასშტაბის ევროპული მოაზროვნე ევროპაშიც არისო, საქართველოსი არისო, ეკონომიკა თუ გინდა დღეს ნახე, რაები გააკეთა ამ კაცმა. ჩვენ დიმიტრი უზნაძის ფსიქოლოგია და ეს ყველაფერი და ფსიქოლოგიის ინსტიტუტი გააუქმეს კაცო, მის სახელობის რო იყო და ილია ჭავჭავაძის ეროვნული მემკვიდრეობა. ეს ოთხი რამე შეაჯერე ერთმანეთში და ნუ დანიშნავ კაც, რომელიც თქვა არ წავა და არ ისწავლის ერთს, მეორეს, მესამეს და მეოთხეს. ყوار შეიძლება რომ ქვეყანაში ხელისუფლებაში ყავდეს ადამიანი, რომელსაც არც ერთი, არც მეორე, არც მესამე, არც მეოთხე ზოგ ზვარი არ აქვს აგონებული და არ აგონილი და არც იცის ეს ყველაფერი. მე ცოტა სხვანაირად უყურებ ამას და ვარ ძალიან ძლიერად და აი ნაწილში რომ ჩვენ დღეს აი კარგი გამონათქვამი ერთი და მე მინდა რომ შემდგომი ჩვენი საუბრის თემა იყოს ასეთი, რომ დღეს საჭიროა ხელისუფლება, რომელიც ქვეყანაში დაგროვილ პოლიტიკურ ნაგავს გადაამუშავებს როგორ დაუკარგა დანაკარგის გარეშე. არავინ არ ყველა გჭირდება ჩვენ. ყველა არის საჭირო ჩვენ ერთმანეთს წინაამდე ბრძოლა დავუყოვოს. ეს ერთი, მეორე, ვინც პარლამენტის გენ გარბის, ეჭვით უნდა შევხედოთ, მაგრამ ვინც ვიცი რომ გჭირდება, აი იმ ადამიანს უნდა დაუჩოკოთ, შევეხვეწოთ და უნდა უთხრათ რომ წახვიდეს. მე დღეს ვიცი ერთი 30 კაცი, რომელიც პარლამენტისთვის იქნება გეუბნები, აი როგორც პლატონი იყო მაშინ და არისტოტელე იყო, მაგრამ იმათ დღეს რო უთხრა რომ პარტია შედი და ან წამოდი და არა და კანონია მიღებული ქვეყანაში დავით აღმაშენებელიც რომ იყო, თუ პარტიაში არ შედი, ან პარტიული სიით არ გადივედი, ესაა დემოკრატია. აი ამიტომ უდიდესი რამეებია შესაძლებელი. ამას შეიძლება დიდი ომი, დიდი ბრძოლა. მე მაგალითად აი ვთქვა დღეს იმ 15 კაცი, რომელმაც იცის სოციალური პარლამენტარიზმი, იცის საქართველოს გამოცდილება ამ კუთხით და ერთ-ერთი ასეთ თქვენ ხართ. თქვენ ახლოს არ ხართ იქ და არც გიკარებენ და არც აკეთებენ. მე შეიძლება არ მომწონდეს პეტრე მამრაძე. პირობითად ვამბობ ახლა, თორე ამაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ როცა ვიცი რომ ამ კაცს ეს გამოცდილება აქვს, ეს გამოცდილება არის დღეს ქვეყნისთვის ძალიან საჭირო და გამოსაყენებელი. მე ასე უყურებ. ვინც პარლამენტისგან გარბის, მეც ეჭვით უყურებ. მაგრამ ვინც პარლამენტ ჭირდება, უამრავ ადამიანს ვიცნობ და ჩვენ როგორც პატრიარქმა ბზარა სახელმწიფო კაცების აგრებულო, ანუ დიდი ადამიანები, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს და ბეჭებით მოიტანეს ქვეყანა და არ უნდა ხელისუფლებაში მისვლა 75-80 წლისანი არიან ამ ხალხისგან შევქნათ, აი როგორც იტყვიან სახელმწიფო კაცები, ეს ილია ჭავჭავაძის გამოთქმას აგრებულო, ეს ერთი ეს იყოს რაღაც პარალელური მთავრობა, როგორც გადაგებაში ამბობს და მეორე ნაწილი ეს არის სწორედ ის, რომ
აი პიროვნებათა პარლამენტი, ეს პიროვნებათა სიტყვა, პიროვნება, აში როცა ამაზე საუბრობდით, აი გახსოვთ იყო აკადემიაში მუშაობდა საყვარელიძე, ავთანდილ საყვარელიძე, უნიკალური პიროვნება, კაცო, იმან თქვა რომ პიროვნება უნდა მივიდეს პარლამენტშიო, პიროვნებაო, კაცო, გადასარევი რამე იყო, პიროვნება, ვინ არის პიროვნება, რომელზეც მეზობელიც, ოჯახის წევრიც, მეგობარიც, სკოლაც, ინსტიტუციც, ყველა ლაპარაკობს ეს სხვა კაცია. მე ვნახე ადამიანს, რომელმაც თქვა რომ მე იმ პარლამენტს აუთხე, სადაც ჩემი შვილი არის. ნუ წარმოიდგინე ხო და მასშტაბებს უკვირს, რომ ის პარლამენტშია, მეგობარს უკვირს, მეზობელს უკვირს, ოჯახის წევრს უკვირს და პარლამენტშია. 80%-ია ასეთი და ადამიანებს რატო აქვს ამ პარლამენტის მიმართ ცუდი განწყობა? გვიკვირს მე, აი სისტემა უნდა შევქმნათ ისეთი, ვისაც მიუწდება ხმა დღეს როგორც შევარნაძეს უთხარი, დღესაც იგივე სოვნები ბიძინევანიშვილს. თქვენი შევარნაძემ არ გაიზიარა, ვერ გაარღვია ეს კალი, ხო? ბიძინა ივანიშვილი კიდე უფრო მძიმედ დარჩება საქართველოს ისტორიაში, თუ მან ვერ შეძლო ის, რომ პარტიის გადარჩენა კი არ არის დღეს მთავარი. დღეს არის მართვის სისტემაა შესაქმნელი ისეთი, რომელიც საქართველოს ყოველთვის რაღაც სხვანაირად, ეს მართვის სისტემა უნდა იყოს ორიენტირებული იმაზე, რომ ესე იგი ეძებდეს ძლიერს, ავადმყოფის სისტემა ეძებს ავადმყოფს და მოიყვანეს ავადმყოფი ავადმყოფურად მოაზრონი პოლიტიკოსები. ძლიერი სისტემა მოიყვანს ძლიერს. ამის გაკეთება დღეს მე რო შემეძლოს ამის გაკეთება მარტო, მე ამას უსიგდილოდ ყველაფერს გავიღებდი ჩემი იმით, რაც კი გამაჩნია. მაგრამ ამას მე ვერ გავაკეთებ მარტო, არა იმიტომ რომ თქვა ცოდნა არ მაქვს ამის, ამაჩერდება ფული, ამაჩერდება ტელევიზიები, ამაჩერდება ბევრი რამ, ამაჩერდება განწყობა ხელისუფლების და მობილიზება. ამას თუ გააკეთებს ბიძინავანიშვილი დარჩება, აი არა მარტო იმით რომ დიდი ის იყო რა ქვია ეს რომ ეს შექმნა ვთქვა ჰუმანიტარულ დახმარებებს უკეთებდა ხალხს არაფერი და ის ხალხი პირიქითა ბევრი მტრულადაა განწყობილი, მე მეტი მომცა და იმან ნაკლები მიიღო თუ ამ პირიქითა რაღაც დააშენგო, არამედ შესაძლებელი იქნება ის რომ სრულად სხვა აზროვნების ადამიანები მოვიდნენ პოლიტიკაში. სრულად სხვა ასაკს არა აქვს მნიშვნელობა, ხელისუფლება აზროვნება და არა ასაკი. ასე დაყოფა კიდე, მე ვიცი 15 წლის კაცი, რომელიც არ და 20 წლის კაცი, რომელიც ტრისას როგორც აზროვნებს, აი ამისი მოვიდა ერთი პიროვნება აგერდა ვიღაცაზე გითხრა რომ ესო ეს არის ღმერთი არისო და ვეუბნებით რომ ღმერთს მუშიადარებ კაცო იმას არა და დიდი მოგობების ეროვნული მოძრაობის იმის შვილია, არ მინდა დავისახელოთ ეხლა შვილია მისი და ნუ ეხლა უბრალოდ არ ვიცი რა დაემართა იმას, მაგრამ ნუ არ ვიცი ეხლა როგორ გითხრა, ამიტომ ვიყავი და ვრჩები იმასზე, არაფერი ქვეყანაში, არავითარი ქვეყანაში წინსვლა არ იქნება, თუ ქვეყანას არ ექნა მეცნიერული ხედვა, თუ ხელისუფლება არ მოვიდა სისტემური აზროვნების, თუ ხელისუფლებაში არ მოვიდნენ ასე იგი ძალიან განათლებული და მომზადებული პიროვნებები და მე სულ არ თვლი უცხოეთში მიღებული განათლება მთავარი, საქართველოში გაქვთ თქვენც და ძალიან ბევრი ჩვენ მიღებული გვაქვს და საქართველოში რო დაამთავრეს ჩვენი უნივერსიტეტი და ის გაგერო დაამთავრეს ჯიმშელეიშვილი, რომელიც ამერიკელებმა წაიყვანეს და ქუთაისში დაამთავრო ყველაფერი და წაიყვანა პატარა ის, ამიტომ ამას არა აქვს აი ეს პირიქით შენ თუ გინდა აი თქვა ეგ წეგანი მომბობდი რომ თუ გინდა შე რომ არ მოვიდნენ ფულიანები იმაში, უნდა თქვა რომ ერთი 5 წლით ბატონებო, ვინც ახლა პარლამენტში მოხვალთ 10 წლით 10-15 წლით თქვენ უცხოეთში ვერაფერს ვერ იყიდით და ვერ წახვალთ, ეს ერთი. მეორე, თქვენ შვილს უცხოეთში სასწავლებლად ვერ გაუშვებთ, თუ გინდა აგერ მოიყვანე და ისა უკაცრავად აგერ გააკეთე კარგი სასწავლო სისტემა და მედიცინას თქვენ შვილს და იმას ვერ წაიყვანთ უცხოეთში. ის ფული არის, არც ერთი არ მომ ამას იმაზე. ამაზე მოშეწირული ხალხი უკვე. იმას იტყვის რომ რაღაცა, მაგრამ გააკეთებს რას? ჯანმრთელობის სისტემა იქნება ძლიერი. შენ თუ გინდა კარგი ჯანმრთელობის სისტემა იყოს და შენ ფული გაქვს და მიყავს ამერიკაში და მე ფული რო არ მაქვს, ჩემი ის იღუპება და ეს როგორ შეიძლება? ან იგივეა თქვა, როდესაც ეს ეხება აი მეორე ყველა იმას გასწავლებას, მედიცინას, წავიდა და თქვენ ხო იცით ძალიან კარგად, რომ ძალიან ბევრს პარლამენტში არიან და მოსკოვში აქვს ბინები, ძალიან დიდი აპარტამენტები აქვს, ძალიან ბევრს რომელიც აქ ძალიან ბიზნესში არიან და რაღაც იმ და მადამენ ორი პასპორტით დადიან და ისინი არნახული ბინები კი არა და დიდი სიმდიდრე აქვს რუსეთში, არა მარტო რუსეთში, აქვს ევროპაში ყველაფერი. ეხლა მე ვიცი ეს და ბიძინავანიშვილი მარიცი, მე ვიცი ხო და თქვა იმ შესაბამის მარგოლებ, ამიტომ სისტემა უნდა იყოს და დავწეროთ ისეთ სისტემა. აი ეს არის თქვა ჩვენ რომ ლაპარაკობთ ეხლა აი ამ ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა,
ამაში რო დაიწერებ ერთი პუნქტი, პირობითად ვამბობ, რომ საქართველოს ურთიერთობებს ამყარებს და ხელშეკრულებებს აფორმებს მხოლოდ იმ ქვეყანასთან, რომელიც აღიერებს მის ტერიტორიულ მთლიანობას, პატივს სცემს მის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ. ამით მე რომ მივდივარ რუსეთის პრეზიდენტთან, ვეუბნები, რომ რა ვქნა. მე ამით ვარ გაჭედილი, ამიტომ გინდა საქართველოსთან კარგი ურთიერთობა ეს დაწერა, ხალხმა მიიღო რეფერენდუმზე და არ არის იქ უჭკულო ხალხი და ისინი დაიწყებენ ფიქს სხვანაირად. არის ერთი 10-15 პუნქტი, რომელზეც ჩვენ ფიქრობთ ახლა და ნუ ვთქვათ მე თუ ჩათარერთად იქნებით რვაში თუ არა და მე გამოგგიზავით კიდე მოგცემთ ამას ყველაფერს, ჩვენ ვიწყებთ ამ საკითხის განხილვას, რომ კი არ ვიღებთ, არა ჩვენ ვინ მოგცა ამ უსუფრებას, პარლამენტმა უნდა მიიღოს და რაღაც, ჩვენ ამ დოქტრინი, აი ამ განწყობით, რომ უნდა შეიქმნას სახელმწიფო კაცების საგრებულო, უნდა იყოს პიროვნებათა პარლამენტისთვის რაღაც არჩევნო გუნდი, რომ შევთავაზეთ და არ მიიღეს იმ პიროვნებებმა და შესაბამისად მივდივართ 21 პუნქტიანი პროგრამით, მთავარია სამშობლო და ადამიანის სხვა ყველაფერი ხელისუფლები ჩაბდეს საშუალება. საშუალება ამის დისპენსაცია, მივდივართ ამ დოქტრინით, მივდივართ ემიგრანტების დაბრუნებით პროგრამით და ძალიან ბევრი რამ, რომელიც მნიშვნელოვანია, ახლა მე უბრალოდ გითხარით ისეთი რამ, რომ ვიცი რომ უნდა ავკრიბო რაღაც გარკვეული თქვენთან ურთიერთობაში, თქვენთან ურთიერთობა უნდა ავკრიბო ისე, რომ თქვენი გამოცდილების და თქვენი განათლების ადამიანები გაცილებით მეტი სარგებლობის იყოს ამ ქვეყნისთვის. დიდი მადლობა. მე არ ვიცი ტელევიზია გადაწყვეს თუ არა, მაგრამ სასიამოვნო იქნებოდა. აი ამ ვთქვათ მართვის სისტემებზე როგორც თქვენ იცით ამ იმაში გადაცემაც რო გქონებოდა და თუ მეანაც ხა დაგეთანხმებოდით იმ კეთილშობილურ და ერისთვის უაღრესად საჭირო მიზნებში, მაგრამ აი რეალობა არსოს ბუნებაში თქვათ, აი ჩვენ ადამიანები ვიყავთ, ფიზიკა, ქიმია, თორე ბუნება ერთია. მაგრამ არის ფიზიკის კანონები, რომელსაც ვერავინ ვერ შეცვლის და აი მიზნობის კანონი იქნება თუ კოლონი თუ სხვა თუ ასე შემდეგ, ხო? ასეთივე უმკაცრესი კანონები, რომელსაც ვერავინ ვერ შეცვლის და არ შეცვლა არასოდეს, მოქმედებს სოციოლოგიაში, ეკონომიკაში, ჩვენ ეს ვიცით. აი როგორ საკამათო არ არის ჩემთვის. აი როგორ ვთქვა ბარონ ჰაუზენი, საკუთარ თავს ვერასოდეს ვერ ამოქაშავს წუმპედან ცხენთან ერთად თანას, ხო? ამას ნიუტონის მესამე კანონი უშლის და ბონების კანონია, ხო? აი ასე აქაც. მე შეგახსენებთ, რომ დაფუძნდა შეერთებული შტატები ეს სისტემა საოცარი და მაშინათ ვესმოდათ, რომ ეს სისტემა იმუშავებს მხოლოდ მაშინ, თუ საზოგადოებაში ზნეობის ხარისხი იქნება ძალიან მაღალი და ამ ძენ ხალხს მედისონს და სხვებს ესმოდათ, რომ მაგრამ ჩვენი სისტემა ზნეობას არ გენერირებს. ის მოვიდა სამხრიდან. ამიტომ რა ხდება? გავიდა 100 წელიწადი და გაუგებელი მარკვენი წერდა. ვინ არიან დღეს კონგრესმენები და სენატორები შეერთებულ შტატებში? არიან სწორედ ის ადამიანები, რომელიც ამ ვადას ციხეში უნდა იხდიდნენ. ნასწრაფად ამისა შედან კონგრესში და სენატში და წვედან ქვეყნის ბედს. ჩვენთან წერდა მარკვენი, $10 რომ მოიპაროს ვიღასამ სხვისი ჯიბიდან, შეიძლება 10 წელი ციხე მიიღოს და დაესაჯოს. მაგრამ თუ შენი საკუთარი შტატის რკინიგზის პრივატიზაცია მოახერხე, შენ შტატის გუბერნატორი გახდები. სულ ცოტა. იყო ეს დრო, არის ეს დრო. იყო ეხლა მარკვენი, მარკა გენიოსი იყო და ძალიან ბევრი ისე. ხედავდა და სიმართლეს წერდა. ეხლა ნახეთ, აი განმარტება კლებ ფუნდამენტზე ლაპარაკობ. როცა ფუნდამენტი არ არის და ჩვენ რაღაც იმას ვიზად ამან ეს გარაკეთოს, მე ვაცხადებ თერი პასუხისგებლობით. რომ არა ივანიშვილის თავგანწირვა, არა და კატეგორიულად არ უნდა და პოლიტიკასთან გაკარება. ეს ნამდვილად ვიცი. და გაწირა მათ შორის თავისი ოჯახი, 4 შვილი და მეუღლე, ხომ? დიდ საფრთხეში ჩაერთო. ჩვენ ახლა ქარ ვისხდებოდით. ვითარება ბევრად უარეს იქნებოდა განუსაზღვრელად. იქნებოდა ახლა ისევ ავტორიტარული რეჟიმი თავისი წამებით ციხეებში, სრული მასობრივი შელახვა საკუთრების უფლებისა და რაის პარტიები, რის პარტიები. ეხლა როდგანან ბანკირები და სხვები და განსხვავებული ივანიშვილს მაშინ სადიყვნენ, რო ხმას ადიღებდნენ, როცა იყვნენ ისეთი წახის ქვეშ. ეს საკეთ თემაა, მაგრამ ერთ ხეთ კლასიკური განმარტება. ერს გელნერს არ სჭირდება ას გარდასვლილს 94-ში გავიცანი ახლოს ვიყავი, მაგრამ გარდაიცვალა მალევე. მაშინ განმარტება კლასიკური ამ დიდი წასული მეცნიერისა. აი საშუალო ფენა სამკოქს საზოგადოება კრიტერიუმი ადვილია ამბობს გერნერი. იქ სადაც ის არსებობს, იქ ბიზნესმენი ანუ ადამიანი მოწოდებით რომ და რაღაცა შექმნა და ფულის კეთება მიდის ბიზნესში.
სადაც არ არსებობს 100 ბიზნესმენი უსათო შედის პარლამენტში. აი კრიტერიუმი. აა, გასკები ახლა. ხოლო ჩვენ აი ამას ვამბობ. მე მინდა თქვა კიდე ვიწერდი. აი არჩევნები, ხო? სტივენ ჯონსის ჩვენი აკადემიის წევრია, ცნობილი მეცნიერი ამერიკელი და მისი წერილი ვაშინგტონიდან თბილისამდე ზედმეტ მნიშვნელობას ანიჭებს არჩევნებს. როგორ ის გინდა სქემა მოაწყვე? როცა საზოგადოებაში სტრუქტურა შექმნილი, როგორც სიცილია იყო თავის დროზე. სქემა იდეალური არჩევნებისა, მაგრამ რამდენიმე ადამიანი რო იყო და ახლა ეს და ეს იქნებიან პარლამენტის წევრები. დამთავრებული ამბავია, ხალხი იყოლებდა და იმათ მისცემდა ხმას ყოველგვარი მუხარის გარეშე. ხალხი ესეა, ხო? სტივენ ჯონსონი წერს ამას და მე რაღაცები აქვს საინტერესო სხვადასხვა გამოგიგზავნით, მაგრამ აი რაზე ელაპარაკი? ვაიმარის კონსტიტუცია გერმანიაში დღემდე სანიმუშოდ იდეალურად არის გამოცხადებული. მიღებული ომის პირველი მსოფლიოს დამთავრების შემდეგ. ამ კონსტიტუციით და აბსოლუტურად თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გზით ადოლფ ჰიტლერი თავის ნაციონალ სოციალისტებთან 32 წელს ორი არჩევანი და არჩევნები ორჯერ ჩატარდა და 33 წელს მოვიდა უმრავლესობაში, გახდა კანცლერი. და ევროპაში რა ხდებოდა, იცით? რას გინდა გეთახმები, მაგრამ მან როგორ არის ციბატნობა და ჩვენ ცოტა ევროპაში არ აბა ვაპეტიშებთ ევროპას ზოგჯერ, იმიტომ რომ მაგალითად სულ 100-150 წელი გვაცილებს იმასე, როდესაც იგივე პარიზში, ვთქვათ, ქუჩაში ყრიდნენ ოჯახის ნაგავს და იგივე თქვენ ძანეთა ქალი იმაში არიღებდა ჩვენ 12 საუკუნეში ის ყავდა. ჩვენ როდესაც დავიწყეთ, რომ თურაშაურის პატრონობა წეში დავიწყეთ პანტიზებნა, მაშინ შენ მაგრამ ყველაზე თქვენ რაც თქვით, ეს გამები ყველა მოქმედი. თქვენ რაც თქვით, ერთ რამეს ვერ შეეკამათებით. აინშტაინთან რომ მივიდნენ და უთხრეს, რომ რა ქენით ეს, რა გამოიგონეთ, რომ ატომური ბომბი და რა მეცნიერებმა იმან უპასუხა. მე კი ვარ მეცნიერი, ფიზიკა კი არ, რომელიც თქვენ ახსენეთ მეცნიერებმა, მაგრამ ფიზიკაზე უფრო დიდი მეცნიერება არსებობს. ეს არის პოლიტიკა და ფიზიკოსზე უფრო დიდი მეცნიერი არსებობს, ეს არის პოლიტიკოსი. როდესაც საქართველოში მოხდა ის, რომ ყველა გახდა პოლიტიკოსი და როდესაც საქართველოში ჩვენ ეს დავივიწყეთ, აი მაშინ მე არ ვედრები არცა ქვეყანას, მე თუ რაიმე კარგია სხვაგან მომაქვს იქეთერ. მე ვიცი საქართველოში მე დავით რამაშენებლის ქვეყანა ვარ. მე ვარ თამარ მეფის ქვეყანა. თამარ მეფის სიტყვა, რომელიც მან თქვა მეფეთ კურთხევის დროს, მსოფლიო ისტორიაში ჩვენ რო დღეს მაგარი ხალხი ვიყოთ, ეს უნდა ყველა ქვეყანას ყველა პრეზიდენტს ეკნება გაკრული თავს. აღარ ვარ. ხო, მაგრამ აი ამიტომ ჩვენი ამოცანა ის კი არ უნდა იყოს, რომ სხვებს ჩვენ უკვე უნდა დაუბრუნდეთ ჩვენს ფესვებს, უნდა დაუბრუნდეთ ჩვენს ისტორიას და უნდა დაუბრუნდეთ იმით კი არა, რომ თქვათ აი წარსულს მივტიროდეთ, არამედ იმედა ტრადიციის ძალა მის განვითარებაშია და ვიფიქროთ მომავლის საქართველოზე, ჩვენ უნდა უყუროთ მომავალს. რეალურად შეიძლება, მე ვიცი ამ ინტელექტის ქვეყანაში რისი გაკეთება შეიძლება. მე ვიცი, რომ ამ ქვეყანაში ამ დიდარია საქართველო. დიდარ ქვეყანაში არ შეიძლება ცხოვრობდე ღარიბად. დიდარ ქვეყანაში 90% ცხოვრობს ღარიბად. რეალობა არის ეგ. ამის შეცვლა შეიძლება. თქვენ ახსენეთ აი ივანიშვილს, აი ეს შეუძლია რომ შეცვლოს. არა, შენ ივანიშვილი შეუძლია კაცლებით მეტი შეძლო რა გაეკეთებინა, ვიდრე მეგრადაც ველოდებოდი. არა, მე ერთი რამე უნდა გითხრას. აი ახლა აგებ ჩვენ, აი რომ დამთავრდება თუ გინდათ მე გავაგრძელოთ საუბარი, მან 7 მილიარდი და 1 მილიარდი დახარჯა საჭხერიში. მე ვიცი ეს იმერეთში. 1 მილიარდი მე და თქვენ რო კონდესა საჭხერის ნაი ქალაქში რო დავუკვირდეთ, საჭხერე გახდება სოფიოში პირველი ქალაქი. ჩვენ ჩადით საჭხერიში და ნახეთ. კანალიზაცია ჩადის აგაკი წერეთლის სახლ-მუზეუმთან. და რო წავიყვანეთ სტუმრები იქ, ვითხეს რომ მეორედ აქ ხალხი არ მოიყვანოთ. ორი წლის წინ კი არა, წელნახევრის წინ ვითხეს, აქ ხალხი მეორედ არ მოიყვანოთ, იმიტომ რომ ამას რო დაინახავენ, უკვე აგაკი წერეთლის დამთავრდა და საჭხერის დამთავრდა, ყველაფერი დამთავრდა. მე გეუბნებით, რომ 7 მილიარდი ბატონო პეტრე, ამას ვერ შეეკამათები, ფული რომელიც დახარჯა მან, ეს 7 მილიარდი, რომ სამუშაო ადგილებისთვის დახარჯული იყო ქვეყანაში, ყველა ნებისმიერი პოლიტიკა, არ მითხრათ ახლა, რომ ესე იგი, თუ გინდა საქმე გაუკეთო ქვეყანას, უნდა შექმნა სამუშაო ადგილი. სამუშაო ადგილების შექმნა, მილიონ ნახევარი სამუშაო ადგილი ჩვენი გაანგარიშებით შეიძლება უნდა ყოფილიყო 3000 ლარი და მეტი. 3000 ლარზე საშემოსავლო სიხდია 600-700 ლარს. 1 მილიონ ადამიანი, მილიონ ნახევარს, ზოგადად 900 მილიონი იქნებოდა თვეში მარტო ჩვენ
სვის განმავლობაში წარმოუდგენელი. უბრალოდ მე მესმის ძალიან კარგად, წარსულზე კი არ ვიფიქროთ. მე ამიტომ ვამბობ, რომ დღეს რომ მას შეუძლია, რომ აი ვთქვათ მართლაც, აი პრეზიდენტი გამოვიდა დღეს და თქვა, რომ დავივიწყოთ ყველაფერიო. ერთხელ უნდა შეძულო. თქვათ მოწინააღმდეგე რო არის, თუნდაც რაღაც ამ ხალხთან დასხდე. და თელ მსოფლიოში მიღებული ამერიკის პრეზიდენტები ერთმანეთს ვერ იტანენ, მაგრამ როცა კრიტიკული მომენტი ამერიკისთვის ერთად გძგებიან, არა? დღეს საქართველოსთვის არის, საქართველოს დღეს შეუძლია მძიმე მდგომარეობა, შეუძლია დიდი ნახტომის გაკეთება. დიდი ნახტომის გაკეთება ვისაც ერთ პიროვნებას დღეს და რამდენიმე კაც თუ ერთად ამის გაკეთება შეიძლება, აი მეცნიერებაში ჩვენი შეერთებით, მეცნიერულ პროგრამებში ჩვენი შეერთებით ამის გაკეთება. მე ვამბობდი მაშინ, რომ მე რო ვიყო დღეს ხელისუფალი, ერთ კაბინეტს მეცნიერებათა აკადემიაში გავხსნიდი, მე თქვი გავაკეთებდი, იმიტომ კი რომ მეცნიერებათა აკადემია ამეღმერთებია, რამე მე თქვა რომ აი ჭკვიანური აზრებით ხელისუფლებაში კი რა ხმოდით და მოდით და პირდაპირ სატელევიზიო გადასებით ვისმენ თქვენ რა გაქვთ საინტერესო მოსაზრებები. სახელმწიფო კაცების აგრებულოს მიიღებენ, პიროვნებათა პარლამენტის იდეას მიიღებენ, მიიღებენ იმას, რომ ამ ქვეყანაში ეს არის სხვა ქვეყანა, ამ ქვეყანას აქვს დიდი პოტენციალი და ჩვენ არავიზე არ გჭირდება რაიმეს გარეთყურება და ფეხვეშ გაგება რაღაც, რომელსაც ვაკეთებ დღეს. ვერც ამერიკა ვერ გადაარჩენ საქართველოს და ვერც რუსეთი ვერ გადაარჩენ. ვინც ფიქრობს, რომ საქართველოს გადარჩენა ამერიკაშია, ამ ქვეყანას მტრობს. ვინც ფიქრობს, რომ ამერიკა საქართველოს გადარჩენა რუსეთშია, საქართველოს მტრობს. საქართველოს გადარჩენა საქართველოშია. საქართველოს გადარჩენა არის იმაში, რომ ჩვენი მიწა, წყალი, ჰაერი, სითბო არის უნიკალური, ჩვენი გეოგრაფიული რესურსი არის უნიკალური. უფალმა ვერ ბოროზდაბოლოს როგორ ლაპარაკობთ, რომ ცუდი ადგილზე ვიყავ, მაგრამ ჩვენ უფალმა მოგცა ცუდი ადგილი, კაცო, ეგეთი რამე, მაშინ უფალს გაუკეთებია ჩვენ ცულიზე, პირიქით მოგცა ძალიან კარგი ადგილი და გითხრა, რომ თქვენ გასაყარზე ხართ, თქვენ უნდა შეცვალოთ, თქვენ ის ისტორიული მისია გაქვთ შესასრულებელი. ამავე დროს ჩვენი ინტელექტუალური, ეხლა ხო იცით ძალიან კარგად, არა, ინტელექტუალური ჩვენი ადამიანური რესურსი ამერიკაში 30%-მა წერა გითხრა არის ეს. ჩვენი ადამიანური რესურსი არის უნიკალური. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღეს ოდესაც აზუსტებენ იმას, რომ საქართველოს მიწაზე მოწეულ პროდუქტს რო ვიღებდი, ჩვენ 80% ხო გარედან აღმოტანული, საქართველოს შეიძლება ინტელექტი მსოფლიო აიღოს. ეს არის რეალობა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ამიტომ უნდა დავსხდეთ ერთმანეთთან და ვთქვათ, რა არის მთავარი? საქართველო არის ინტელექტუალური ქვეყანა. ამიტომ ინტელექტუალურ ქვეყანაში ისევე როგორც ამერიკაში $1 მეტი აქვს მოსამართლეს პრეზიდენტზე, იმიტომ რომ შეიძლება სამართლებრივი ქვეყანა ვართ. აქ უნდა იყოს ინტელექტი სავსე ქვეყანაში, $1 მეტი უნდა კონდეს ხელფასი სწორედ ინტელექტუალური სფეროს წარმომადგენელს, მეცნიერებს, მასალებელს, სხვებს, ვინც არიან, ვინც ქნიან ამას ყველაფერს და ჩვენ რეალურად 10 წლის განმავლობაში შევძლებთ შეუძლებელს. იცით ძალიან კარგად, რომ მეცნიერებაში ჩადებული ფული არ მოგცემს მომდენო წელს შედეგს, მაგრამ 10-ჯერ მეტს მოგცემს, ვიდრე სხვა რამეში ჩადებული ფული რომ არის. ხომ არ შეიძლება, რომ ბანკები აფინანსებდნენ თურქეთიდან პროდუქტის შემოტანას, მაშინ როდესაც არ აფინანსებენ ქვეყანაში პროდუქტის წარმოებას? ხომ არ შეიძლება, რომ ამ ქვეყანაში 1 მილიონი ადამიანი ყავდეს დახმარებაზე და არაფრის ის არ უნდოდეს, მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომ ამ 1 მილიონი ადამიანიდან 400-500 კაც იგივე ფული ფერმერებად ვაქცევთ და სასწაული რამე შეიძლება მოგხდეს. ერთ სიტყვით, მე გითხარით სამომავლო ჩვენი დღეს ახ ხوار მომთავრე ჩვენს იმას, მე პირიქით, მე მინდა რომ ჩვენ დავიწყოთ ძალიან სერიოზული საუბარი ამ მართვის სისტემის საკითხებზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან ბევრი რამე შეიძლება შეგიძლია მოგცეთ. დღესაც მე ამას ორჯერ სამჯერ ნახავ ამ გადაცემას, რომ ბევრი რამე ამოვიღო, გადავნახო. მე ვაფასებ თქვენს სწორნას და ინტელექტს, იმიტომ მოგიწიეთ და მე ხანდახან როცა არ არის თქვა ისეთი რა მარტო საუბრობ ამ იმაზე, მაგრამ მე ძალიან ვაფასებ ამას და რამდენჯერმე ამ წლის განმავლობაში შევეცდები, რომ გაიძულოთ თუ თვითონ არ დაეთანხმებით, რომ მოხვიდეთ აქეთ, რომ ხალხმა მოისმინოს ინტელექტუალური საუბარი და მოისმინოს ინტელექტუალურ ადამიანს. თქვენ ხართ ეს, თქვენი გამოუყენებლობა არის დანაშაული. მაგრამ რა ვიცი, დიდი მადლობა.